გვერდით შემართლაც გამლექციას პირადად მეც ძალიან სტიმულთმელად ველოდი ძალიან იშვიათია ხოლმე ხელოვანი ადამიანები ჩვენთან და ეს საინტერესო ლექციები მითუმეტეს დღევანდელი ჩვენ ლექციას გაუძღობა ბატონი ანტონ ბალანჩივაძე და ჩვენი სალექციო თემა არის ადამიანის ტრანსფორმაცია და მისი ანარეკლი სხვადასხვა ეპოქის ჭრილში ძალიან დიდი მადლობა ბატონ ანტონ რომ დაგვიწმენთ დრო და შეგვიძლიათ დაგვიწმოთ Bakın, çok güzel mi? Sırpazı mekubrebo. Birol Riksi, benim organizatörüm, dedim, adı bu kadar uçadırım. Öse ki, rakan daha interesat çemi azri. Ama sen kadın bir sirgülüyüm, zaten es nişnansırım. Merhaba, sosyal bir kavşiri. Kulav, pet kalsı adam yani bir şoris, esen gres kızıldı. O da pek kembe kanaşı. Da, esari zaten sasik halı uhayam gari. Sanki cedis periyot çıkan sakutrabi. Bir de vertikal minde, kolay mıdırkas adam yas. Usurvot dres rom rağaca tukati tu ikne var, aynı gaugebro ba. Han tu ikne var, yunaydan, eka modi var, mitinginden. Oda şöyle sayın, amok man kresi triyon, selebis miting zavu alıdan. Ama ve dikinden zalyan nisi trogar var. Zalyan emociye bir çalsı var, mitor da beri amaya satma, çoğu martur bir damit o dres. Bo am tel energiya sarat sanat, akam bir martur bir tunda. Damit o arga gekuydet, tu zalyan sahatu da parakev. Zalyan beri tema şevekhev. Mitor o, Randena da tmevici, çünkü bak daha kolay bir terti saati. O, bu tek bir taket, ben size şey daha kolay bir de. Ama bir saati, çemi ötkari da udevru bir salo bir tüyün edin. Mi avitçe, temar ama satskuya adamiyanis transformaciya da amis anareklis kodasko epoki stilşi. Tad guliskons prinsipşi epoke biz amutsanebs. O, romanist tukat elovne başi rogor çans, როგორც ჩანს ხატრების ეხლა ჩვენ ფეცერაზე მეტი აქცენტი გვექნება და თანდაგებაზე და ამიტომ როგორც ჩანს აი სოფლის ხელოვნების ისტორიაში თქვა ანუ გადავხედოთ ძინა პერიოდს სანამ ჩვენ დაწყებოდით როგორც ჩანს ეს სხვადასხვა ეპოქების კვალი და როგორ ფაქტიოდ როგორ ენთება თითქოს საოცარი ჯაჭვი როგორ იბადება რომელიცაც მოუყავართ ჩვენ დღემდე და როგორ ყველაფერი ლოგიკურია და რა საინტერესო მიმდინარეობს და ვინა რო სამ თემას ვირჩევდი მე მეგონა რომ ავეჩი ეს ეშმაკურად, რომ წინა თემები იყოს ეგ ადამიანი და რელიგია, ძირითადად იკონოგრაფიული სახეები, იმის წინ ყოფილი ადამიანი და მითოლოგიური სახეები და შემდეგ მოდიოდა უკვე ეპოქების დახასიათება, შუამდელის ხელოვნება, ეგვიპტის ხელოვნება, აღმოსავლური და ასე და ვიფიქრე, მე ესეთ ხიდისავით ავირჩევ თემას, რომელზეც მარტივად ესე ვიტყვით თქო რაღაცა ფართო საინტერესო რამე. ხრო და დღეს და გუშინ და რამოდენიმე დღეა ესე ჩემთვის ფიქრობა და აღმოაჩინე რომ სათქმელი იმდენია და დრო ისე ცოტაა რომ ძალიან სწრაფად პირდაპირ ვიწყებ ახლა დიდი შესავალი გამომივიდა და ასეთი რამე გავაკეთოთ თუ შეიძლება კითხვებისთვის დავითაოთ დაახლოებით დრო სადღაც ბოლოსკენ ალბათ 10:05-15 წუთი და თუ მოგოლის პერიოდში ვინმეს გაუჩნდება რაიმე ჩართვის სურვილი რაღაცა კითხვის აი რომელიც ზოგი კითხვა არ ადადება არ შეიძლება და თუ ესეთი სრული გაგიცება და არ მოგერიდოთ და უცებად თქვით ხო თუ ეს თემაში არ იქნება მე ჩავწერავ და ბოლოში მკითხების დროს როცა ის იქნება მაშინ თქვა ვიტყვიდა თუ არა და იმ თემაში ვარ აა მე არის გადავალ მაშინ მე იგი ჩვენ თუ და თუ ისმის ჩემი კარგად ხმა კარგად მაშინ გადავალ დიახ კარგად ისმის მე ნე მალობა ასე იგი მე ესე მინდა დავიწყო რომ ჩვენ გვაქვს როგორც თანამედროვე ადამიანებს ძალიან ხშირად ხისტი პოზიციები, როგორც არის მატერიალისტური წარმოდგენების ეპოქაში ვართ, ხო, გლობალისტურ სამყაროში, როდესაც ტექნოლოგიები ძალიან დაიხვეწა, დრო აჩქარდა, მასიური საინფორმაციო საშუალებები, ესე იგი, ძალიან ერთმანეთს დაბეჭდილებები ძალიან დიდია, ხშირია, ძალიან ინტენსიურია და ამიტომ ადამიანის წაფადგებულობს ყველაფერს და ოდნავ ამასთან ერთად ზედაპირულად ხო უფრო და უფრო მაგრამ ადრე როდესაც ესე არ იყო ცხადი ერთხელ ყოველთვის რომ მაშინ როდესაც იქნებოდა თქვა აკვანი იყო ფაქტიურად სოფიო ეგონებოდა დაწყებული იყო და განვითარებული იყო განსაკუთრებით ეს ჩვენ ახლა უნდა მივაშოთ აზიას და მე მინდა პირველ რიგში გავყვე ხო დედამიწა სოფხედველობები როგორც ორ ძირითად ამოსავალ წერტილად აზიური და აღმოსავლური კულტურა ხო სოფხედველობები და ეპოქების დაარსების აი ამ აკვანის პერიოდში ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე რომ აი თუ თანამედროვე თქვა თანამედროვე დასავლელი ადამიანისთვის განვითარება თავისთავად არის რაღაც აი ამ ესე ხუცაზე დავხატოთ
აი სადღაც იწება და გრძელდება, აი თქვათ აი სადღაც აქ ასეთი დასაწყისი და მე აქეთ გრძელდება, ხო? აქ იყო პირველი საუკუნე ჩვენცა და თქვათ 23 საუკუნე ჩვენცა და ვითხომდე მე მე-10, მე-12, მე მოდიოდა ხო ჰომეროსი, მე ბუდა გაჩნდა და ხო მოვიდა. მე თქვათ უახლოვდებით ქრისტიანობის პერიოდს, მე შუა საუკუნეები და ასე და მოდიოდ მე-20. აი აღმოსავლეთში თავიდან ესე არ იყო. და ეს არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი განმასხვავებელი აი ამ ორი დიდი კულტურული შეხედულებებისას ამღაროზე მსოფლიო ხელოვნებაში, რომ აზიელი ადამიანისთვის თავიდან ოდითგანვე მაშინ განსაკუთრებით დამითარება ყოველთვის იყო როგორც წრედრუნვები. ესენი აი აზიაში დრო თითქოს უფრო დიდი იყო, ესეთი განცდა, რომ აი როჟერო მიმართო თქო ჩინურ, ინდურ, ფილოსოფიას ან რელიგიურ შეხედულებებს, მისტიკას ან სიღრმესაც მათ ფილოსოფიებს შეხედულებაში, ჩვენ ხედავთ ყველგან, რომ ასეთ სახელებს მაგალითად არსებობს ეგეთი ტერმინი პრალაია ქვია, ხო, რომელიც არის მსოფლიო დასვენების პერიოდი ფაქტიურად, როდესაც ყველაფერი ყოფიერება ძილს მიეცემა და ყველაფერი რაც ესე აქტიურად ვითარდებოდა, ისე კვლავ იძინებს და სამყარო აი ამ როგორც ადამიანის ძილია, ესე 7 ძილის პერიოდში ყოფება, შემდეგ კვლავ იბადება მოწოდებული დაბადებისთვის და ყველაფერი კვლავ მეორდება. ოღონდ მეორდება ახლებურად, ახალი ფორმებით და იწყება ეს კარგად დავიწყებული ძველი ქართული სიტყვები, რომ იწყება კვლავ რაღაცა პატარიდან, მერე უფრო და უფრო იზრდება, მერე კვლავ ქადის იმ სტადიებს, რომელიც ოდისგანვე გაიარა. ამიტომ იქ არსებობდა აქედან მოდის სამყაროში ეს ცოდნა და შეხედულება, ხო, ვიღაცისთვის ცოდნა, ვიღაცისთვის შეხედულება, ვიღაცისთვის ხსმენა ადამიანის მრავალ დაბადებებზე, რომ სიცოცხლე არ არის არ შემოიფარგლება ადამიანის ერთის დაბადებიდან სიკვდილამდე, არამედ ის ბოდის ან საუკუნეების განმავლობაში კვლავ და კვლავ და აქედან გამომდინარე ხო ჩვენ ხუმრობით ვამბობთ ხოლმე ხშირად, მაგრამ აი კარმა ვიცით ყველა მეცითყვა და ამიტომ აღმოსავლეთიდან ბოდის ეს ცნება. ეხლა ამას რატო უყვები, რომ როდესაც ჩვენ წრებრუნვითი განვითარების კულტურაში ვართ ან სოფხედველობაში ვართ, სამყარო სათქმა უნდა უყურებს სულ სხვანაირად, ხო? ამიტომ ძველი რელიგიები, ძველი სოფხედველობები, რომელიც აზიიდან წამოვიდა, ყოველთვის უხილავად მასში არის ჩავანებული, ეს დავანებული არის მარადიულობის განცდა, რომელიც მეორდება ახალ ფორმებში. დასავლელი ადამიანისთვის კიდევ რაც უფრო ახლოვდება ჩვენი საუკუნეები, მით უფრო სწრაფდება დრო და ეს როგორც ვთქვი, ეს განვითარების ხაზი სწორია, ლინეარულია, ხო, ესე ვთქვათ. უკვე დრო გადის სწრაფად, კიდევ უფრო ნავაჩქა. აი რა მინდა დავიწყო ესეთი ხატი შემოგთავაზოთ. ოდესღაც, ოდესღაც აი ჩვენ ვიცით, რომ პლატონს აქ ახსენებდი, ხო, იყო ესეთი ესეთი კონტინენტი, ესეთი კუნძული, რაღაც ესეთი ატლანტიდა ერქვა. ტიმეოსი არის ქართულად უნდა თიმეი, ხო, ტიმეოსი. ერთ-ერთი დიალოგი პლატონის, სადაც ის ახსენებს და ყველა ამ ატლანტიდის შესახებ. არის მრავალი თქმულება ბიბლიის გარეთა თქმულებები, არის სახალხო თქმულებები, მონაყოლები ამ ადგილის შესახებ. ჩვენ ვიცით, რომ აქედან ბიბლია ამ ადგილებს უკავშირებს ესეთ უცნაურ წარღვნას, როცა მოხდა დროში და მითებში, ყველა ხალხის მითში ფიგურირებს ეს წარღვნა. ეს არის ერთ-ერთი, რაც აერთიანებს სამყაროს, აი ამ სხვადასხვა რელიგიებს, სხვადასხვა ფუძეს, პოულობს საერთო ფუძეზე რა. მაგალითისთვის, დევპალიონი მაგალითად ბერძნებთან, ხო, ეს არის იგივე ნოე ისრაელის ხალხების. ეს არის იგივე ინდუსების მანუ მაგალითად, რომელიც ასევე წარღვნას უკავშირდება. გილგამეშის ეპოსში ჩნდება როგორც უტნაპიშტი, ეს იგივე ფიგურაა, იმიტომ ის წარღვნის შემდეგ ეს არის ის ადამიანი, რომელმაც გამოიყვანა შეული კაცობრიობის ნაწილი ამ წარღვნის შედეგად და გადაარჩინა. ესე ამ თქმულებების თანახმად, მან წაიყვანა ეს შეული კაცობრიობის ნაწილი ორ დინებად, წაიყვანა აზიის ატლანტიდიდან, რომელიც ჩაიძირა. ჩვენ ვიცით, რა თქმა უნდა, რომ კავკასიაში ვიცით, ხო, იაფეთის ესე იგი ანუ ეს შვილების ისტორია, სემი, ქამი და იაფეთი, ჩვენ იაფეთიანელები ვართ, კავკასიური რასა. მაგრამ ჩვენ თუ ამ მითს გავწდებით და გავყვებით უკვე რაღაც ჩვენ გვაინტერესებს კულტურულ ეპოქებზე, კულტურის ეპოქალური განვითარებას და ხელოვნების კავშირი, ჩვენ უნდა პირველად მივადგებით ინდურ კულტურას, რომელიც არის უძველესი. და ეს ამ და ეს ტრენს ავაზიარებთ, ნება. ეს მაგ მოგვანაა ეს ტექსტის ეს ჩაიგვიზა რაღაც პირდაპირა დუბია თქვი ცნობა ზეთი ეხლა საიდუმლო
აი აქ მაგრამ მასალა რომელიც შეძლებს და გვარად რაღაცნაირად მოვა ჩვენს ადგილას. აი ყურეთ მოიცადე ხო. აი ინდოეთი სულ ეს არის გაცხრეს. იგი რამდენიღაც საყვარო ვერ მოასწრე განმოდო. ხო რა თქმა უნდა იმ უძველესი დროიდან ძალიან ბევრი ქანდაკებები პატარა ისეთი ნაწყვეტები არ ამა გამოღებული, მაგრამ საქმე რა შეეცი. აი ჩვენ ძალიან ბევრი არის მასალა და საფონელი. ესე იგი ასეთი რაღაცის თქმა მინდოდა რომ იმ დროინდელ იმ ძველ ინდურ ეპოქაში ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ადამიანები როგორი იყვნენ ეს ადამიანები. ეს ადამიანები თუ ჩვენ მივმართავთ ისევ ლიტერატურას ძველ არსებობს ესეთი საგრალური ლიტერატურა ხარ ინდუელებს აქვს თავისი ვედები უძველესი რომელიც უკვე როცა დაიწერა უკვე დავიწყებული იყო უმეტესი რამ უკვე ეს ჩანაწერები უკვე ძალიან გვიან არის გაკეთებული და ჩვენთვის კი ის უძველესი დროისა. ასე არის პარსულში მაგალითად ხო უამრავი ესე თქვა ავესტას სახით სხვადასხვა წიგნების სახით გაერთიანებული ეს ცნობები მითები სამყაროს შექმნას ამ აქედან გამომდინარე მრავალი სხვა დაგვირების წყალობიდან გამომდინარე ჩვენ შევიდა ვისაუბროთ რომ ძველი ინდუსებისთვის სამყარო ჩვენ ვიცით ტერმინი მაია ხო რომ არსებობდა ილუზია რომელიც ჩვენ ვიცით ობიერებაში დედამიწის არსებობაზე უფარავდა ადამიანებს სულიერ სამყაროს მათ ნამდვილ სამშობლოს ამიტომ ამას ილუზიას უწოდებენ იმ ჩვენ რეალურ სახლად ჩვენ დღეს რეალურ სამყაროს უწოდებ ისინი მაიას უწოდებ ამიტომ მათი ხელოვნება ცხადია მიმართული აი მარადიულობის ადგილ ისინი ჩვენ შეგვიძლია ვთქვა ეს არის ერთგვარი ნათელხივითი კულტურა რომელიც განჭრეთ სულიერ სამყაროს და რა თქმა უნდა აქვე უნდა თქვა რომ საერთოდ ხელოვნების დაბადება ხელოვნება სულიერ განუყოფელია ჩვენ ვიცით თვითონ რელიგიისგან ხო რეალურში უკან საფუძველი რელიგია ზეგი როგორ შეგვიძლია ჩვენ ვერაფრით ვერ მოვაცილოთ 18 საუკუნემდე 19-მდეც კი ჩვენ არავითა შემთხვევაში შეგვიძლია ადამიანის სულიერ სამყაროს მისი სულიერი ცხოვრება მოვაშოთ ხელოვნებას. ანუ ჩვენ დღეს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, რომ შეიძლება ხელოვნება იყოს რაღაცა გამოყენებული და სულიერება, რელიგია, წმენა ადამიანის იმედები, რაღაც სხვა. ადრე ეს ისე არ იყო. გვიანდელი, ანუ ჩრდილოური რენესანსის დროსაც კი ძალიან დიდი როლი ეკავა აი ამ რელიგიურ ცხოვრებას ადამიანებს. ესე იგი ხელოვნება, რელიგია და სოფხედელობით ეს ფილოსოფია ყველაფერი განუყოფელია. ამიტომ ძველ ინდურ კულტურას ეს დამახასიათებელია, ეს ნათელხივითი კულტურა, რომელიც ფაქტიურად ჩვენ თუ დაუჯერებთ იმ ქანდაკებებს, იმ ძველ ნუ ჩვენ უნდა მაშინ წარმოვიდგინოთ, რომ ამ ხალხს ნათელხივა ქონდა. ისინი ხედავდნენ ფაქტიურად სულიერ სამყაროს. ასე შეიძლება დაუჯერებელია, მაგრამ ამიტომ ამდენი დრაკონები ჩინეთში, ამიტომ ამდენი ციკლოპები მაგალითად ბერძნულ ოდისევსის მითებში, ამიტომ ამდენი თქვათ დევები ირანის მითოლოგიაში, ასევე ინდურ მითოლოგიაში მოცაი დევები სხვადასხვა კუთხით გამოდიან. ანუ აი ეს მეხად ავაჩქარებ კიდევ. ეს ინდური კულტურის დამახასიათებელი თვისებაა და ის გადიოდა ძველი კიბორჩხალის ზოდიაკალური ნიშნის ქვეშ, იმიტომ რომ დროში ემთხვეოდა ეს ამ ზოდიაკალური ნიშნის ეპოქას. შემდეგი ეპოქა მოდის ტყუპების ეპოქა, ზოდიაკალური ნიშანი და კაცობრიობა ძიცვლება, აი რა უცნაური რაღაცა. გადადის კულტურული ცენტრის პარსეთში. უკვე ახლოს, მაგრამ მოდის დასავლეთისკენ, ნახეთ, ესე აღმოსავლეთიდან იწყება. ნელ-ნელა მოდის კაცო არა და ევროპისკენ მოედინება ეს ესე კულტურული ეპოქები და თავის თავზე იღებს ლიდერობას ესე იგი სპარსეთი. იმ გაგებით რომ სპარსეთში ვიგებთ ჩვენ ხო ზარათოსტრიანული კულტურა, ესე იგი ძველი მაზდიანური კულტურა გამოდის დუალიზმის ესე ვთქვათ პრინციპი. იქ არის ღვთი ღმერთი მზის აურის ღმერთი აკურა მაზდა. ქართულად გავაჟღერებ და საიდუმლოს და თქვენ ექსკლუზიურად ჩემს ესეც ჩუმ რაღაცა ვიგებთ არმაზიანელობა საქართველოსში ეს არის ცხადია ფორმა იმ ორმაზდიანელობისა რომელიც იყო სპარსეთში ანუ ახურა მაზდას მზის ღთაებას მრავალი სახელი ჰქონდა ცხადია როგორც ქართულ სახელებში ფუძე იცვლება ხშირ ფუძე არ იცვლება და ფორმები იცვლება მაგრამ ჩვენ გვგებული ფუძე რომელია ასევე აქაც ორმაზდი ეს არის იგივე ახურა მაზდა იგივე არმაზი. ეს არის ქართული მენტალობა ჩდება. ანუ ორმაზდი სპარსეთშია ჩვენთან არმაზი. ამიტომ არმაზიანელობა საქართველოში ეს არის განსაკუთრებული მოვლენა, რომელიც სპარსული კულტურის ძალიან ღრმა გავლენის ქვეშ ვითარდება, მაგრამ არ არის ცალსახად სპარსული. აქ არის უკვე
აი ეს ხიდის აქ ხო მარცხნივ უკვე ევროპის მომავალი საბერძნეთის კულტურა უნდა ჩაისახოს და ამ დროს ქართულ მენტალიტეტში ეს გარდათ ეხა ხდება და არმაზის კერპი იმება აქა და საინტერესოა იმითი კიდე რომ მერე მომავალშიც ქრისტიანობის მიღებასთან ერთად მაგრამ ეხა გადავდივარ სხვა მიმართულებით რელიგიის მიმართულებით რა თქმა უნდა ხელოვნები ამიტომ უბრალოდ ვახსენოთ რუსთველი ახსოვთ ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმანები ვით მარგალიტი ობოლი ხელის ხელ საგოგმანები ოვე და ლექსად გარდავ თქვი ესე იგი საქმე ვქმენ საჩუჩმანები იგი აქ რას ამბობს ეს კაცი რომ ეს ნიკო მარი ჩვენი უდიდესი ძალიან მაგარი მეცნიერი ეძებდა ფიზიკურად ამ ისტორიას სპარსეთში ეგონა რომ თავიდან ეგონა რომ ეს მართლა ნათარგმნია და მე მიხვდა რომ ესე არ არის აქ ნათარგმანებში რუსთავი ამბობს რომ ესე ამბავი რომელსაც ის ყვება თარიოზე და თანდუზე და პრიზონზე ეს ამბავი მოხდა ოდესღაც ეს პარსული ამბავია იმიტომ რომ ეს საიდუმლოება რომელიც რუსთველი ზეპრისტავსაც უკავშირდება ჩვენ მის გასაღებნა ვეძოდოთ ძველ სპარსეთში აქ ერთგვარი ასე ვთქვათ აი მისტერიალური ენაა ხო ამიტომ არის რომ ამ ამბავსაო ჭკვიანნი ვერ მიხვდებიან რა ხო ეს შაიროვა პირველად ვარ სიბძნისაა ერთი დარგი და ხო საღმრთო საღმრთო დღესაგონი ხო ეგრე აქ არის საიდუმლო რომელიც ჩვენ შეგვიდა მიხვდეთ მხოლოდ იმაში თუ ადამიანი მოცალეობა აქვს ხო თუ თვალი ტურფა აქვს იმითი რომ არ არის დაბინძურებული რაღაცა წარმოადგენებით არამედ უყურებს ყველაზე ღრმა ცენტრში სამყაროს ცენტრში და ეძებს აი ამ გაველად გაჭრილი თლიანად გამიჯნურებული და ესე იგი მონატრებული სულიერ არსი ეძებს აი ამ სულიერ არს ასეთი ადამიანი არის თვითონ რუსთველი ცხადი ადამიანი ვერც ვერ დაწეს თუ თვითონ არ განიცდის ამ ისევ გადავახტი რაღაცებს ხა გავაგრძელებ თქვა გადმოვდივართ ცოტა დრო მიდის წინ და სპარსეთიდან ეს კულტურა მოდის აქეთ კლავ როგორც თქვით საქართველოს გავლით და იბადება მესამე კულტურული ეპოქა რომელიც შეგვიძლია გამოდის ესე იგი კუროს თანამშრომლობის როდგება და ეგვიპტე ახსოვთ აპისია ხარი წმინდა ხარი ეგვიპტეში მესოპოტამია ქალდეა ბაბილონია თელი კულტურა შუამდინარეული კულტურა იღუძებს ესე იგი გადმოდის ცენტრი სპარსეთიდან ნელ-ნელა სპარსეთში იყო პერსეოპოლისი თანამედროვე სამხრეთში არის პარის ირანის ესე ვთქვათ ძველი ირანის პარი ერქვა სპარსია ირანი მოდის და აქედან პერსეოპოლისიდან ეს საოცარი ჩვენ შეგვიძლია ხა თან ნახოთ მართლა ეს ხელოვნების ნიმუშები რომელიც იქ საოცარ ზიურ ელემენტს მოიცავს რობაქიძემ იქიდან მოიტანა ეს ზიური ელემენტი საქართველოში რო ყვება იმას თუ იმოგზაურა იქა ხავე მანეშე ეს არის უკვე სპარსეთის სასის პერსევოლუსის ეს უკვე გვიანდელია რასაც მე ვამბობ ის პერიოდი არ არის ეს არის გვიანდელი რელიეფები აი საწავი იყო ეს აი ტექნიკურად ცოტა რთულია ხოლმე აი ეს მინდა დავაპატარა მომაპატიეთ მეგობრებო აი ეს ჯობია აა ასე იგი ნახეთ უბრალოდ ეს თქვა მინდა რომ აი მზე პირდაპირ იგრძნობა აქვს ჯერ მასალაზე ქვა ხო როგორ არის გამომწვარი ეს როგორ ჩანს რომ მზეზე უდაბნოში არის და აი აქ არის იგი მუსიკალური ელემენტი იგუძებს ადამიანებში იმიტომ რომ მზეზე ყოფნის დროს უდაბნოში და იმაში სმენა აქტიურდება იმიტომ ადამიანი ხმავდება თავის თავში ხო აქ არის ესეთი ვიზუალური პროცესი რომ ადამიანი როდესაც გარეთ იყურება და გართობასია და არ არის მოწყენილი ის დრო მისთვის ჩარაგადის ისეთ დროს კლავს ეს ადამიანი და ასეთი ადამიანისთვის სამყარო არის ძალიან ძნელი შესაძლებლობა რა ხდება რეალობაში სპარსელები როდესაც ამ სიცხეში და ასე იგი ამ მისთვის თხმარებაში იმყოფებიან შინაგანი სმენა უაქტიურდება და ეს ვიზიონერული ხატები აი მოყარი ხომ უდაბნოში ჩა ჩვენ ხედავთ ასეთი ბორბალია მზის დისკო ეს არის ახურა მაზდა თვითონ რომელსაც საკეთხე ფრთებია სპარსულ მითოლოგიაში ჩვენ დრო გვაქვს ცოტა ყველაფერს ერთად ვერ ვამბობთ და ამიტომ უნდა გადავახტე. ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა ასე ვთქვათ როგორც კინოთ ისე გაიგეთ ფარის პრინციპს, აი ვთქვათ ფარი. ფარი რასაც ვთქვით, თარხმალი რო არის, აქედან მოდის ქართულში ეს ცნება. ფარი. აქედან არის ფარნავაზი, აქედან არის ფარნაჯომი, აქედან არის ფარნავაზი და ფარაონიც. ესე იგი აქ სპარსული და არ ამიტომ ქვია ძველ სპარსეთს სპარსეთი ხო პერსია ფერსი და ფარფადე ფერფორფე მაგრამ არის პარ უნდა იყოს ხო შეთქო ხო სპარ მაგერთა ცნობა პერსევს ხო ფერსევს ხო პერსევს ხო ქართულად უარი პერსევს
პერსენსია ხო პერსენ ანუ აკაც არ ყველგან ფიგურირებს სადაც არის სპარსული ელემენტი ფარშევანგშიც კი თაგ ფიგურირებს თუ დაგვირდებით ფარის ფორმა რომელიც გამოიხატება მზესუმძირის მარცვალივით ნახეთ აი ეს როგორ ხატია ჩანს ხო ჩემი მაუსი ესე რომ ხატია ჩემი ხმა ისმის საერთოდ აა კი ჩანს აი მაუსი ჩანს მაუსიც ხო კი, კი, ახლა ჩანს. ხო, დავაზუქთ მე ტექნიკოთ. ანუ ეს ზესუმზირა, რომელსაც ახ ხედავთ, შეხედეთ ქართულ ეკლესიებს, თუნდაც თამარ მეფის დროინდელ. ყველგან ნახავთ ამ ფორმას. ყველა შუა საუკუნეების მეომარს უჭირავს ეგეთი ფარი. იმიტომ რომ სპარსული ძველი ფუძე საქართველოს ეს იმდენად ორგანულია, იმდენად ეს ზესუმზირა თვითონ ზის პრინციპი აქ შემთხვევით არ არის. ესეა ყველაფერი დაკავშირებული. მე ამის იმით უყვები, რომ ქართული კულტურისთვის სპარსული სკონდა უდიდესი მნიშვნელობა ამაზე ჩამოყალიბდა მთელი ქართული კულტურა და მთელი ქართული ხელოვნება. ესეც ძველი სპარსული ესენია უცებ გადავახთ. ესეც პერსეოპოლისში ადიან მეომრები, ადიან უნდა მეაქ ძველი მეფეთმებისთვის. ხო, გადავდივარ ჩუამდინარეთში, დრო კულტურა გადადის იქით ჩუამდინარეთში და იწყება მესოპოტამიური კულტურის აღმოცენება. ადამიანის ესე იგი რა ნიშანთვისებები იწყება ამ მომენტში რა ხდება რომ ადამიანი ვინაიდან ეს კუროს ნიშნის ქეშმირის თან რა ხდება იცით რომ ვიპოვოთ ან მასალა ერთდროულად ევროპელი ხო აი ეგვიპტე თქვა ჯერ ეგვიპტემდე ნახოთ შუამდინარეთ გილგამეშის ნუ გახსოვთ ნებროთი მეფე ნებროთი რომელიც აშენეს ბაბილონის გოდოლს ზუსტად ეს პერიოდია ანუ იქამდე ადამიანები ყველა ლაპარაკობდნენ ერთგვარად ერთ ენაზე რას ნიშნავს ეს რა თქმა უნდა ცხადია რომ ერთი ენაც იყო აკაც დროებები ხა ცოტა არა ვიყო და კონკრეტებით ისე თქვა მაგრამ ბაბილონის გოდოლის შენებლობასთან ერთად მე შეგვიძლია აი ამ შემთხვევაში შევხედოთ ჩრდილოეთის რენესანსის გენიალურ წარმომადგენელს რომელიც არის პიტერ პაულ ბრეიგელი უფროსი აი ეს არის ბაბილონის გოდოლი ბრეიგელის მიერ დახატული გენიალური ჰოლანდიური ფლამანდიური მხატვარია რომელიც აი უბრალოდ ან უყუროთ რომ მოყვეთ ესე იგი ბაბილონის გოდოლის ისტორია იცით მითებში რომ ესე იგი აშენებდნენ ეგროთი ამ გოდოლს რათა უნდა და ცას მიეღწია და თავის დიდება ღმერთზე უფრო მაგათ დაემტკიცებინა და განდიდებული ყოფილიყო და ამიტომ ბაბილონის სამყარომ დაანგრია ეს ფაქტორი და ადამიანებს იმითი დაანგრია რომ ადამიანები ერთმანეთს ტრები გახდნენ იმითი რომ ენა გაიყო ამითი ხალხი გაიყო და მაშინ იწყება პირველი შუღლი ხალხებს შორის ფაქტორი ეს თქმულება ასახავს იმ უცნაურ რამეს, როგორც თქვით, ძველი ინდური და ძველი სპარსული კულტურები იყო ჯერ კიდევ ჰაიბრიდ კულტურები იმ გაგებით, რომ ადამიანი გზნობდა თავის თავს ნაწილად სულიერ სამყაროს. ის გზნობდა თავის კავშირს. ამიტომ ის მას იმიტომ ეძახდა ეს ილუზიას, მაიას, ხოფას, რომ მასი სამშობლო იცოდა რომ იქ იყო. ის მისთვის სიკვდილი და სიცოცხლის ზღვარი ჯერ არ იყო ისე კაფეთან რამოცნაური წარმოებას დაყოფილი როგორც შემდეგი ადამიანისთვის და ბაბილონის პერიოდში უკვე ადამიანი კარგავს ამ სულიერ სამშობლოს და ნელ-ნელა უფრო და უფრო მიციე აღმოჩნდება მიწასთან. უცევს უკვე ნელ-ნელა ეს ის პერიოდი, რაც უფრო და უფრო მეტად უცევს მიციერი ხელოვნების დაუფლება და ასე შემდეგ. ამიტომ ენაც უფრო მატერიალისტური ხდება და აღარ გამოხატავს იმ სულიერ რაობას. აი ადამიან შეიძლება ადრე სიტო მინდია როგორც იყო, ახლა ციტების და გველების ხმა ესმოდა, ხო? ასე ადამიანებს ესმოდა. აი ეს ნათელ სმენა, რომელიც მინდიას შემთხვევაში ვაჟებშავებასთან არის, ასე იყო ის ძველი ხალხი ყველა. მინდია უკვე გამონაგრესებოდა. და ამ დროს იკარგება ეს ნათელ სმენა უფრო და უფრო მეტ ხალხში და ადამიანებს წყურიათ ისე თავის სამშობლოში დაბრუნება. და ამიტომ ბაბილონში, არა მარტო ბაბილონში, ძველ ეგვიპტეშიც იწყება სწრაფვა სიმაღლეებისკენ. საოცარი მოუთაკავი სწრაფვა, რომ ცას დაუბრუნდნენ კვლავ ეგვიპტეში ესეთი მონუმენტები, ეს ჰელიოპოლისი იდგა ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან ცენტრში, რომელიც ეხნატონის ცენტრიც იყო თავის დროზე და აი ესეთი არამის აი ესეთი მონუმენტები ხო იცით ძალიან ბევრი ეგვიპტური, მათ შორის ბაბილონში იწყება ეს გოდოლის შენება და ადამიანები მიიწაფიან ცისკენ, ანუ უკვე მონუმენტურ მშენებლობებში, უკვე გარეგნულად ხელოვნებაში იწყება არქიტექტურული ტენდენციები ამის. ეს არის ზიქურატები ეძახდნენ ამათ, ეს არის ქალაქ ურში აშენებული აგურით აშენებული ზიქურატი, რომელსაც რა თქმა უნდა, სულიერი სატაძრო დანიშნულება ჰქონდა. იმპერატორი შეიძლება წარმოიდგინოთ ხო, როგორ ზემოთ აი კიბეებზე, როგორ მაღლა დგას და ჩინთა ქურუმები და ეს იყო ძალიან ესეთი ცოტაშორის აგურის გამოგონება უკავშირდება ბაბილონს. მაგრამ მნიშვნელოვანი
Ურში იყო დაბადებული და დაზრდილი გილგამეში თვითონ, ასევე ურიდან მოდის აბრაამიც. Да, я ханахет рауцнаури гадавахтები კიდე უფრო დრო მიდის. აბრაამმა აირჩია თავის გზა, წავიდა ისრაელისკენ, ხო იქით ქვემოთ და გილგამეშმა, ცოტა შორის ვისაც არა აქვს თქვა წაკითხული, მაინც ვიტყვი რომ რაღაც არ გამოვიდეს რომ უცნაურ პერსონაჟზე, უცნობზე საუბრობ. გილგამეში იყო ესეთი პირველი მეფე ალბათ, რომელიც შეგვეთქვა, რომელიც იყო უკვე მოქალაქე თქვა ადამიანი. რომლისთვისაც უკვე პიროვნული პრობლემებიდან გამოდის უკვე აი მოკვდავების პრობლემას ეჭიდება უკვე როგორც ადამიანი რა გამოდის ასეთი და კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება ეხა დრო არ არის რომ ეს ძალიან განსაკუთრებული ფიგურა ძველი შუმერული ჩვენ უნდა ვთქვა აქვე რომ შუმერი და ბაბილონი ეს ერთი სივრცეა მესოპოტამია ხო უბრალოდ იმდენი დაყოფა და იმდენი მრავალმხრივი რაღაცა რომ ახლა ამ პატარა დროში შეიძლება ვთქვა რომ შუმერების მეფე იყო გილგამეში და ამავდროულად მესოპოტამიის და ქალაქ ურის მეფე იქიდან გამოდიოდა. ამ ქალაქიდან გამოდიოდა როგორც ვთქვით აბრაამი, მიუხედავად იმისა, რომ თქმულებების მიხედვით ის იყო მწყემსი, მწყემსის შვილი და ასე. მაგრამ ეს წელსი ბიბლიაში ყოველთვის ეს არის ყოველთვის ხატო, ყოველთვის არა, მაგრამ უმეტესად ხატოვანი ფორმაა, რომლის ქვეშაც ყოველთვის უნდა ვიგულისხმოთ კიდევ დამატებითი მნიშვნელობა და აი როგორც მწყემსი ადამიანების შეიძლება ვილაპარაკოთ მაცხოვარზე, რომელიც პირველ საუკუნეში იყო, ხო? ასე შეგვიძლია ძველი ებრაელებისთვის, არამარტო ძველი თანამედროვე ებრაელებისთვის, აბრაამი იყო ის წემსი, რომელიმაც შექმნა ეს ერი ფაქტიურად. მაგრამ აბრაამი მიდის მიწიერი გზისკენ, პიროვნების განვითარებისკენ. ის მიდის ინტელექტის განვითარებისკენ. ეს ამოკ ტელეფონზე ხმა გამორთული შეხმები ხო. ანუ ის მიდის ინტელექტის განვითარებისკენ და ხელოვნება, ეს არის სხვა ფორმა, ეს არის გარეგნული ხო ძიება. ისრაელმა აიღო თავის პრინციპა ძველი აღთქმის ხალხმა და ბიბლიამ ის ხაზი რომელიც შინაგან ჩაღმავებას უფრო ასკეპტიზმს იუდეა განსაკუთრებით სამხრეთ იერუსალიმისადაც უდაბნოა იქა და მაქსიმალურად მიდიოდა ადამიანის ინტელექტუალური ცხოვრების განვითარება რაღაც ეპოქის მერე და ჯერ ხონო მოკლედ ჯერ ესე იყოს ძალიან ბევრი რამე ხო და ეცეთ რეზიფამინდა აბრაამმა ეს გზა აირჩია რომ ხელოვნებაში და ამ რაღაც ჩენებლობებისკენ კი არ მოეწოდებინა თავის ხალხის არამედ ეძებათ სულიერ შინაარს შინაგანა დამოკრისტალიზირებულიყო იმ ეპოქის ადამიანები და მათი ხელოვნებაც უფრო ყოველთვის უფრო მორგებულია იმ სულიერ შინაარს ამიტომ მათი ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე დიდი და საერთოდ კაცობრიობის ყველაზე დიდი ნიმუში ეს იყო პირველი ტაძარი ალბათ რომელიც ღთიური წესრიგით იყო აგებული და ასახავდა ადამიანს, რომელიც უნდა ყოფილიყო როგორც იდეალური დედამიწაზე. ეს არის სოლომონის ტაძარი. მაგრამ ჯერ არ გაუსვებთ ამ დროს იმდენ სოლომონის ტაძარი, ეს არის უკვე მოგვიანებით პერიოდი. სოლომონის ტაძარზე ჩვენ ვიცით ბევრი, ანუ ქართული ეკლესიებიც კი ყოველთვის დღემდე ღებულობენ ზოგიერთ გაუცნობიერებას, ზოგიერთ სადრეს ცნობიერად იყო სოლომონობილი. თავის არქიტექტურაში ჩადებული ეს პრინციპი, სოლომონის ტაძრის პრინციპი, აი სამი სივრცე, რომელიც არის შევდივარ პატარა სივრცე, შემდეგ დიდი მთავარი ოთახი ჩვენ ეკლესიებში ხო რომელიც არის და კანკელის უკან ის დაფარული ადგილი მესამე ოთახი, რომელიც სოლომონის ტაძარში შეესატყვისებოდა იმ ადგილს, რომელიც ინახებოდა აი აბრაამის დროიდან დაწყებული მოსეს და მოსემდე გაგზავნებული ოქროს კიდობანი შეიძლება ესე დავარქვათ, ღვთაებრივი სიბზნის კიდობანი, რომელიც უამრავი ალბათ ვიფასი ნიუთი და საოცარი საკრალური რაღაცა ინახებოდა, უფრო უბრალოდ ებრაელს ამის საფა არ შეიძლება. ისევ ისტორიაში მივიდივართ ხელოვნების მაგალითად, ბოდიშს გიხდით ეხლა, რომ დროის ამბავში რაც მინდა ხოლმე რომ უფრო გასაგები რომ გამოვიდეს. ხოლო გილგამეშმა ეს გზა არ აირჩია. ის წავიდა პირდაპირ სამი მართულებით. ეს არის ბაბილონის ცხოვრება. ფაქტიურად გილგამეშს ყავდა მეგობარი ენკიდუ, საოცარი ფიგურა. ისინი იუძიან ტყეში, ხუბავას ძინაამდე, მაგალითად აქ არის ეხანა შეგვიძლია ნახოთ. არა აქ არის, აი აქ არის. აი ეს არის გილგამეში. მას უჭირო ლომი ნახეთ. მაგარი კანტაკება, უძველესი კანტაკებაა და რომ დავაგვირდეთ აქ ყურეთ, როგორი მუსიკალურია ხოლმე. ანუ ჟღერს, ფაქტი აქაც იგრძნობა ეს მზის და დროის ემოქმედება. არსად არეჩქარება ამის შემქმნელს აბსოლუტურად. იყურება მარადიულობაში და მისთვის გილგამეში მიუხედავად იმისა, უკვე პიროვნება ეს აღარ არის ერთი რომელიც თქვა სადღაც მაღლა, რამეთ უკვე კონკრეტული ადამიანის ისტორია, მითია ფაქტიურად და ისტორია, რომელიც ბავშვებსაც აინტერესებთ ხო ყველა. ვისაც მისაბაძი მაგალითია.
ნახეთ საათი უკეთია რა ჩვენ თანამედროვე ადამიანისთვის. ეს მე რო აი ადრე უკვე იცოდნენ რაღაც, მაგრამ ეს რა თქმა უნდა სხვა სხვა მშვენივრია. აი ლომი. არიელთანაც ლომი ფიგურირებს, მაგრამ აკად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ნახეთ კიდე გავგზელოთ ესეც ძველი ქანდაკება რა ცნობილია რა. ნახეთ აკად ესეც ბაბილონის კარიბჭეები არ ასოთი და სხვა სირიული ქანდაკებები, ესე იყო შემონახული შუმერების ძველი დამწერლობა, რომელიც მოვიდა ჩვენამდე ეპოსი გილგამეში. აი ეს არის ენკიდუ, არა ეს არის ხუბაბა, არა ენკიდუა, მისი მეგობარი ესეთი უცნაური ხატია, ძველი ძველი ქანდაკებები თან ნახოთ. ეს არის ხუბაბა, რომელიც ისეთი ებრძოდნენ ესეთი ბოროტის სული, რომელიც ტყეში ბინადრობდა და მაგრამ დააგვირდით ამ ეს არის იშტარის, ესე იგი ძილისკერო მომის და სიკვდილის თალღმერთი ძველი ასირიულ ინანა სახელი ფიგურებს ის გილგამეში და აქაც როგორი მუსიკალური ქანდაკება რელიეფი ან მუსიკალურ რას უწოდებ ისეთ ადამიანისთვის მასში რო გითხარ ეს შინაგანის სმენა გააქტიურებული იყო მეტად და ამიტომ ყველანაირი ქანდაკება არის უფრო თითქოს აი ნამცხარი რო გამოვცოთ რომელს პეჩენია რო შედოთ რაღაცა და ცოტა რო დაგაგვიანდეთ და მიხვად უკვე შეწითლებული დავარვარებული რო გამოიღოთ გოგი აქ ქენა გუმელიდან ხო გუმელიდან მოციტალო ესეთი აი რაღაცა გამომწვარის გამოგეგონება შეიქმნა თვითონ სიცხისგან ამოვიდა რაღაცნაირად და გამოიკრისტალიზდა ესეთი მიდგომა ქანდაკებასთან ეს თვითონ იბადება ნახეთ აქაც როგორ არის ყველაფერი მუსიკალური ჟღერადი განსხვავებით ბერძნებისგან და ეს ამ დროს უკვე რეალურად მივყავართ იქ ისკენ რომ ნემდელა მზადდება საბუძველი საბერძნეთისთვის იმიტომ რომ საბერძნე ადამიანის რაც უფრო პიროვნების გერმოდის, არის ინდივიდუალური, მაღალი, ფაებრივი სამყარო, უფრო კონკრეტიზირდება კონკრეტულ პერსონებში, მითებში, ისტორიაში, გარეგნულ ისტორიაში, უკვე მოსედან, ხო? უკვე ჩვენ ხედავთ ისტორიას, უკვე ბრძოლების ისტორია შემოდის, ამა და ამ მეფემის დაამარცხა, იმ ადამიანმა ეს ქნა და ეს უკვე დასტურდება ისტორიითაც. აქამდე ეს არ იყო ძველ ეპოქებში, იმიტომ რომ აქამდე იყო ეს რაღაცა ჩვენ არ აღვაქვს იმდენი მასალა ხო რომ დაადასტურო თქვა მართლა იყო ეს გამოცხადება რომ ციდან ჩამოვიდა თქვა ჯადოსნური დრაკონი და ცეცხლოვანი მითი გამოევლინა ცხენი ამოვიდა იმპერატორის წინაშე ცხვრიდან და შემოურბინა მას და ჯადოსნური იეროგლიფები ეცერა ზურგზე აგეთი საოცარი რაღაც მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით ახლა ჩვენ ნუ ვენდოთ ხო მაგრამ თუ ადამიანო იცი სხვა რამ უკვე მომავალში უკვე დობა აღარ იქნება საჭირო რადგან ჩვენი შინაგანი ძინაგნობი ლოგიკით უკვე ხედავთ რომ ასე დაიბადა ეს წარმოდგენა, ასე განვითარდა ეს კულტურული ეპოქები. აი ნახეთ ბერძნული შარია ზური რატო. ეს ხო ცალკე ეს გადასარევი ხანდაკება, ისე მომწოს ეს როგორი ესეც როგორი მუსიკალურია თითქოს, როგორი ჟღერადია, მაგრამ აქ უკვე ეს სამგანზომინებიანი ეს იწება რა, რაღაცა ეპოქა, როდესაც ხეული ადამიანის ხეული გაინტერესებს უკვე ადამიანებს და საბერძნეთი როგორც ეშმარიტი, ასე ვთქვათ, სადარიკას საბერძნეთი ამასობაში. მაგრამ არის საბერძნეთი და თვითონ საბერძნეთი არ არის. რა იმდენ ჩავყარე, რომ ნაბადია 13 საღაცნო იმას აქ. ხო, ანუ საბერძნეთი ჩვენ ვიცით, ხო, ეს არის უკვე ეპოქა, როდესაც იწყება ვერძის ჰოროსკოპის, ასე ვთქვათ, ასტრონომიული დრომოდის. საბერძნეთი რატო არ არის რენესანსში ჩამიყრია, მოგესალმებით. ხო. და საბერძნეთში ეგ რა ხდება, ვიცით, პლატონი, ვიცით, არისტოტელე, აქ ესე იგი დიალექტიკა იბადება, ხო? სოკრატეს მიერ, სოკრატე უკვე ფაქტიურად ფილოსოფია ჩდება ამ სიტყვის აგებით. ადამიანის ლოგიკა იწყებს მოქმედებს. ამავე პერიოდს უკავშირდება ჯერ ჰომეროსი, რა? ჯერ ჰომეროსი არის უღებს კარს ამ ყველაფერს, რომ გაჩნდეს უკვე სოკრატესთან. ჰომეროსამდე რა უღებს კარს? ხო, თვითონ ჰომეროს ბრძოლა, ო, გამოჩენილი ბრძოლა, ილიადა, ჰომეროსის მოთხრობს, ოდისეა, ანუ ოდისევსი ეს არის ადამიანი, ანიმო პოქის ადამიანი, უკვე მე-13 საუკუნეში ჩვენსაც აღარ იცხონდა მე-11-ისკენ უკვე იწყება მთელი პლეიადა ხალხის, მოსე, მერე მოდის აკა ოდისევსი, აქილევსი, აქეთ სხვა გმირებია კიდე სკანდინავიაში, მაგრამ იმის თქვა მინდა რომ ადამიანი რეგულობს უფრო ეშმაკურ ნაკვთებს, ინტელექტი უფრო ფორმირდება ამ ეპოქაში და ხელოვნებაში ეს როგორ აისახება ლაოკონის გახსოვთ მე ხატი მითიურ გადმოცემაში ლაოკონის იყო ტროასის ქურუმი იყო რომელიც ეუბნებოდა რომ ოდისევსის მოგონილი ხის ცხენი არ შემოიყვანოთ ტროაშიო თორე დაანგრევსო საშინებას იზავსო და არ დაუჯერებს
ne ruar da ujeres, ასე იგი მე დაეცა დროა. მაგრამ აქ არის ესეთი ხათი შეება ჩვენ მოვიყვანოთ, სხვა ადამიანს მოვიყვანოთ, ეხლა მე უბრალოდ რაც წაკითხული, სხვადასხვა აქ სკოლიოს წარარი დრო ჩამო ჩვენ ჯუბა ვთქვა, რომ მრავალი სხვადასხვა შეიძლება სხვადასხვა წყაროდან იყოს, ეხლა რაც ჩვენ ლაპარაკობთ, ხო, ზოგი იქიდან, ზოგი იქიდან და კითხვიდან გამომდინარე და საერთოდ წავიყვანოთ ჩვენ საუბარი იქით თქვა. ავიდეთ, ეხლა მე თქვა მინდა რომ ოდისევსი და ლაოკონი ორი სხვადასხვა ფიგურაა. ლაოკონი წარმოადგენს ძველ დროს. ეს არის ის დრო, რომელიც ქურუმების ეპოქას, აი ღვთაებრივი გამოცხადების და წინასწარმეტყველებების დროს უკავშირდება, როცა ადამიანი თქვა ეუნება მეფეს, რომ აი ეს არ ქნა მეფე, ამიტომ მე ვიხილე, რომ ამას მოყვება საშინელი წყალდიდობა და არ გააკეთა და მეფე უჯერებდა. მაგრამ ოდის დროს ადამიანი უჯერებს ხოლმე თავის ინტელექტს უკვე. ადამიანი აღარ უჯერებს ეგეთ წინასწარმეტყველებებს და ეს არის ოდისევსი, რომელიც გამოდის და ეს არის საერთოდ ბერძნული კულტურა. იბადება ლოგიკა, იბადება ინტელექტი, განვითარება მიდის საუბარი, ხო? სოკრატე რეგულობს ეს ფორმებს, რომ საუბრებს ადამიანებს ისე რომ თვითონ მიდიან თავის ლოგიკით, ანუ საუბარში ჩდება, ვთქვათ, რა ჯეშმარიტება თვითონ, ხო, ესეთი ფორმი. საოცრად აი პლატონთანაც, ხო, ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ არადიული იდეა არის ჯერ და რატო არის კიდევ არ ნახო სიმაღლეს პოულობს ფილოსოფიაში პლატონს ჯერა, რომ მათო მატერია არ არის, ხო, რომ არადიული არაწარმავალი იდეა არსებობს. რაც ნელი ყოფილა პარალელურად ლაპარაკია თან ამ ნაუსის დაჭერა, ბოდი გიხდით რა, თან არეული. აი რამე ჩავთო და ეს დავაგრძელოთ, რომ სასწრაფო არ იყოს თან. ბოდი თუ ნახოთ ბერძნული ბერძნის კოტა პოლონი, ხო, ბერძნული კანდაკები. ასე იგი ეს არის არესი ომის ხმერთი, რომელიც ისვენებს. ნებოთ იმის გამო ეს თქვენ ყველამ კარგად იცით, ბევრად კარგად შემძე, სამრავლოდ ბევრმა რომელმაც სტუდენტია, რომელიც მიგმენ მოკანდაკეშება იყოს აქ და ამავდროულად, მაგრამ აქ არის საუბარი იმაზე, რომ ნახეთ, ესეც რომაული ასლიაო ამობენ ძველი ბერძნული კანდაკები. ზოგი ამბობს, რომ დიდი პროკლავიც პროქსიტელია წესით. რამის დადგენა აი აქ არის მაგალითად ეს გვიანდელი რენესანსი, ხო? აი ძველი ბერძნული, ნახეთ რა, საოცარი ეს მიქელანჯელო, მაგრამ ესეც რენესანსთან არ შეგვიშლის ხელს, ესეც ბერძნულზე აღმოცენებული. ანუ იმის თქვა მინდა რომ ნახეთ, აჰ, რაც რა სულ მიქელანჯელო, სადაც არ დაჭერ მიქელანჯელო. ხო, ეს ირიდა. რაც რა ტექნიკა ხმა. ბატონო? რა თქვით? უკაცრავად. არაფერი, არაფერი შემთხვევით დამეჭი. ხო. ხო, ასე იგი აი ეს მიოცერი ცისარტყელას ღვთაება პართენონის ფრიზიდან, რომელიც აღებულია ნაციონალურ მუზეუმში ლონდონში. ნახე იქა, მე მგონი ესა და ნუ ბევრი ნახე ადრე და ისეთ საბერტი არასოდეს ბერბერზე ჩავარ ნამყოფი ამ ცხოვრებაში მაინც და რაღაცნაირად ესე საოცარი დაუჯერებელი რაღაცა ჩვეულებრივად ხვა როგორ შეგა ესე გააკეთე. მაგრამ აი ამ საოცრების მიღმა ნახეთ როგორ ფრიალებს ეს, ხო, მიფრინავს ხვა, სადღაც მიფრინავს აქედან ზემოთ. მეტომედეს ეს ბონტრეული რაც არის, უკვე საერთოდ რაღაცა თითქოს აღარ უნდა იყოს მეტყველი, ხო, მაგრამ მე მგონი კიდე უფრო მეტყველია ვიდრე ისე რომ ყოფილიყო მთლიანი ზოგი მანდატი. ნახეთ, აგაც როგორ დინამიკა მოძრაობა, ეს უკვე ეთყობა რომ ასლია. ეს ლურჯია და მე მგონი მოსას ძველი რომაული ასლი, ძველი ბერძნული კანდაკები, ხო, არტემიდი, ხო. ხო, ანუ აქაც ესე იგი ადამიანის სხეულისადმი, ადამიანის ინტელექტისადმი უკვე ყურადღება და ინტერესი იზრდება ბერძნულ კულტურაში და არ არის შემთხვევითი, რომ ეს ბერძის კულტურა ყია. მიქელანჯელომ უკვე მომავალში მერე ეს გამოხატა საოცარ ნახეთ აი კანდაკებაში, რომელიც მოსეს გამოხატავს საოცარ კანდაკებას სულიად და ორი რქა აქვს, იმიტომ რომ გადმოცემის თანახმად ის უცხო დაბრუნდა სინაიში და ანათებდა განსა გოლის კაკონდა რა ფაქტიურად და ეს რქები ძველ აღმოსავლეთში მას უწოდებდნენ ორ ისეთ ალბათ ლოტოსის ფუცლებს, ხო, ანუ ის რომელიც ნათელხილვის ძველ ორგანოს ესე ვთქვათ, რომელიც მერე გადაგვარდა და გაქრა ფაქტიურად ადამიანებთან და მოსეს შემთხვევაში ბიბლია ხაც აჩვენებს რომ მას ჰქონდა ეს იმითობად ჩამოიტანა ის 10 წნება მწნება, ხო, რომელიც მან ჩამოიტანა იმიტომაც რომ მას ჰქონდა ეს ღვთაებრივთან კავშირი ფაქტურად აი. ხო და გადავიდეთ უკვე დრო ძალიან მე მოკლედ მეგობრებო შეამჩნევდი ძალიან რთული აღმოსა 1 საათში ამის ჩატება. ამიტომ ძალიან ვიღაცა ერთი რო იყოს კიდე ვინც თქვა ამას აჩვენებდა, მაგრამ თუ ძალიან არ დაიტანჯეთ
აი ხა მინდა გკითხოთ და რახან რო არ გაგვეცეს რეალობა უახლოვდებით მალე რა ჯერ არის დრო რაჯობია ცოტა დავათვალიეროთ ეხა და ნაკლები ვილაპარაკოთ და უფრო დავყვეთ ნახატებს და რა თქმა უნდა ვიტყვი რაღაცას ხო ალბათ თუ ცოტა კიდე გავაგზელოთ ცოტა დრო თუ გვაქვს აი ეკატერინეს მინდა გკითხოთ თქვენ ყველას აი როგორი რამე ხო არ არის ისეთი რაც თქვა სურვილი თუ არ არის დავაგზელებთ ცოტა ხანი და მე გადავიდეთ დავათვალიეროთ და მე კითხულობთ ბატონო ანუ საბერძნეთის მერე რა ვახტეთ ესე იგი არისტოტელე პლატონი ათენის სკოლა რომელიც უკვე მერე არის გამოხატული რენესანსში შუა საუკუნეებში რაფაელის მიერ ეს არის ვატიკანში კედელი ხო დიდი სტანცები რომელზეც არის გამოხატული ეს არის ესე იგი ეცით რომ ეს არის ესე იგი პლატონი ეს არის არისტოტელე არსებობს სხვა შეხედულებაც რომ მან იგულისხმა ასევე რომ ეს არის ნაწილობრივ პავლე მოციქული ეს კი დიონისე არიოპაგელი რომელიც ასეთია შეხედულება არის და ესეც არის მნიშვნელოვანია რომ აი აქ არ ეს თვითონ რაფაელმა თავი გამოხატა და ასევე აი აქ ხედა დგას ესენი ყველა არიან ფილოსოფოსები აქ ვინც არიან არის დიოგენე აქ აქ არის ვთქვათ ხო აი ყველა ესე იგი ძალიან ბევრი ეს არის რამდენად მახსოვს აი ეს არის სწორედ ჰერაკლიტე ეფესელი და მრავალი მოკლედ აი აქ არის ყველა ესე იგი ეხლა რისი თქმა მინდა უბრალოდ რომ რენესანსამდე სანამეობ ამ საბერძნეთის კულტურამ კიდე ერთ უდიდესი რამ მოიტანა ესე რომ იყვი კაცი ამას სადაც ილო საბერძნეთი არის საერთოდ რაც არის ხო და ელინისტური კულტურა არის მე ესე იგი მეოთხედან ქვემოთ უკვე უახლოვდებით ქრისტიანობას და რა უნდა ვთქვათ მითი ვახსენოთ რახან მითებიც არის არგონავტების მითი რომელიც საქართველოსთან კოლხეთიდან ნუ საქართველოს კოლხეთიდან მია გოქროს საწმისი ეს მითი ასახავს გარკვეულად იმ კავშირს რომელიც ძველი სპარსული კულტურიდან გადადის ეს ცენტრი აბეზნეთში ოღონდ რატო არის მოპარული რადგან იოსონი იპარავს რომ არისო ჯერ დრო იმისი რომ ეს კულტურა ესე ვთქვათ მართლზომიერად თანადროულად გადასულიყო და აღორძინებულიყო ჯერ არისო ამის დრო ამიტომ მითი ამას ხატავს როგორც მოპარულს იმიტომ რომ ამის დრო დგება უკვე მერე როცა მოვიდა ეგვიპტის კულტურის მერე საბერძნეთის კულტურა. აი ამ საბერძნეთის პერიოდში, პირველ საუკუნეში ხდება სულად ისეთი რამ, რომელიც ატრიალებს დედამიწას საერთოდ სხვა მიმართულებით. ფაქტიურად შემოვრუნება ხდება მთელი დედამიწის. ეს შემოვრუნება გამოხატულია აი ამ ჯადოსნურ ნახატში, სულად ნამუშევარში, ეს არის რაფაელის შუა საუკუნეების უკვე რა თქმა უნდა, რაფაელის გარდამოხსნა კიდია ვილა ბორჯეზეს გალერეაში რომში. და ეს ნახატი არ ვიცოდი მე მგონი ბედნიერება აღმოჩნდა მოულოდნელად არ ვიცოდი რა ნახატი შეიძლება ვარაფერი და პირველად რომ ნახე რომ დავჯექი იქა და ვიჯექი სანამ არ დაიკეტა ყველა ხალხი მეგობრებს ესე გაგვირებული რასაკეთებს ეს კაცი აქ ხო ძალიან უცნაოდ ვიქცეოდი და ეს არის რაღაცა წარმოუდგენელი ნამუშევარი რომელიც ეს ერთი შეხედვით შევა თქო ისე არის მოქმედებს რა თქმა უნდა ცხადია რომ ყველას მოგწონს ალბათ გენიალურია ეს არის გარდამოხსნა, რატომ ამბობ ამ შემოგრუნებას, საერთოდ თუ დავაგვირდებით აი ამ ფიგურას, რომელიც არის თას, რომელსაც მოაქვს, იგი ამჯერიდან გარდამოხსნილი მაცხოვრის ხეული. ხედავთ რომ სიმძიმესთან ერთად არის კუნთები როგორ აქვს, რომ ყველას დაჩიმული, აი როგორ სიმძიმე იზნობა აქაც როცა თვითთავი სისქენი იყურება, რომ ეს სიმძიმე არ არის მარტო ფიზიკური. ხო, ესეთი სიმძიმე, მაგრამ საპირისპიროდ რაფაელი აჩვენებს თქვენ ბაბუაწვერა, ნახეთ აი ამოდის ბაბუაწვერა და ფუმფულა პატარა ყვავილები. ეს არის ის საპირისპირო რამ, რომ ეს მიუხედავად რომ სიმძიმე არის ძნელი შინაგანი სიმძიმე, თორე გარეგნულად ანუ ფიზიკური სიმძიმე აქ არ არის. ეს არის ხო, ან პირიქითა შეიძლება თქვა რა კონტექსტში თქვი გააჩნია. ანუ ეს სიმძიმე და სიმსუბუქე იმის თქვა მინდა რომ ერთი რაღაცა თავდება ჯერ ესეთი ეპოქა და ეხა შემოგრუნება ადამიანებმა უნდა მიიღონ უკვე რაღაც ახალი. თუ ხელოვნება განაყოფიერდება ამ სიახლით, ხო? ეს სხვა გზაზე წავა თუ არა ეს არის იოსებ არიმათიელი რომელმაც შეაგროვა მაცხოვრის ეს ისხრი ჯანმრთელ თასში და ნახეთ როგორ არის მისი ფეხი გაკეთებული აქ თითქოს შემოდის ისტორიაში ის დგას თავის ფეხს ესე რაღაცნაირად უცნაურად ჩი ხო თითქოს ის შემოდის ამ გარეგნულ ისტორიაში და გამოჩნდეს უკვე და ამიერიდან ხდება საოცარი რამ აი ეს ალბათ თქვი შემობრუნება აი ამ ფიგურას და დააგვირდები მთელი თავისი ძალით და იმით იყურება მომავალში. არ უყურებს არაფერ კონკრეტულს, არავის. სადღაც შორს იყურება და მისი თავიდან აი ნახეთ შუბლიდან ეს ალეგორიულ სიმბოლოდ როგორ უყურებთ,
გზა მიდის, მიდის, ალბათ იქ რაღაც ცუდი რეზოლუცია მაიმაზე, თქვენ იპოვით ადვილად ამას გადამოხსნას ხახვენ. მიდის მგზავრი და ადის თაზე, თაზე და მერე ღრუბლებში პირდაპირ მიდის ეს გზა. და აქ ყველგან სადაც შეხედავთ, სულ არის ეს ალეგორიები და სიმბოლო ხატები, მაგრამ ისე მშვენიერად არის გაკეთებული. აქ არის გოლგოთა, ხო, მაგრამ ეხლა ანუ სხვა დრო დგება, კაცობრიობა იცვლება ქრისტიანული თავი და მომავალი ხელოვნება, რომელიც ამიერიდან იწყება სამყაროში, უკვე სულ დაკავშირებულია ну европу европу реалобаში ქრისტიანობასთან უკვე ქრისტიანობასთან და ეხლა ჩვენ გვაქვს პატარა წყვეტა რომელიც ავწევთ და გავაკეთოთ იმიტომ რომ ეპოქა რომელიც მოძებს ამას ადრეული ქრისტიანობის ეპოქა არის სულ გასაოცარი ეპოქა რადგან ქრისტიანები თვითონ ძალიან უბრალო ხალხი იყო ჩვენ ვიცით ეს იყვნენ მეთევზეები იყვნენ საშუალო ფენებიდან უბრალო ხალხი უმეტესად და რა თქმა უნდა მეფეებიც და იმპერატორებიც გამოერეოდნენ სულ თავიდან ხომ არა უმეტესად იყო უბრალო ხალხმა მიიღო ეს და ეს უბრალო ხალხს არ ჰქონდა ესეთი არავითარი დიდი განათლება იმ გაგებით ესენი სულით გულით იყო უბრალოები და ესეთი მიმღებელი ხალხი იყო და ამიტომ მათი ხელოვნება რა თქმა უნდა იყო გამორჩეულები ცხადია მაგრამ აი ადრეული ქრისტიანობა ჩვენ ვიცით რომ არის კატაკომბების ხელოვნება მოხატულობა ხო რომელიც შემორჩა და ესეც რელიგიური ხასიათის არის ყველაფერი ძველი აღთქმის ესეი სცენებია და ესეი ნოე თავი კიდობანში უბრალოდ აქაც მითხრა მიგაქცევენ ხელადღება რომ ნოეს კიდობანი არ არის ტალღებითია გამოსახული მაგრამ არ არის გემი ეს არის ყუთი როგორც სარკოფაგი თითქოს კუბო არა ფაქტობრივად შეხედოთ და იქიდან ამოდის რაღაც აქაც ანუ ამის თქმა მინდა რომ არსებობდა ასეთი მოკლედ რო ვთქვათ ძველი აღთქმიდან ახალ აღთქმაზე გადასვლის სცენა გამოხატულია ზუსტად იმ ლაზარეს აღდგენების სცენაზე, რომელიც ჩვენ ვიცით ბიბლიიდან, სახარებიდან. და რა არის ეს ლაზარეს აღდგენება? გასოთ იოანე ზოსიმეს სიტყვები, რომ მეორედ მოსვლისა მესიისა, გასოთ ეგ ძინარე არს ენა მეორედ მოსვლამდე მესიის რათა ყოველსა ენას ამით ენას რემცნოს, ხო? და სახარებასა შინ ამას ენასა ქართულ ენას ლაზარე ქვია. და რა არის ეს როგორც 4 დღისა მკვდარი და შემდეგ აღდგენები ეს რას ნიშნავს რაღაც გაგებთ ერთი ასპექტი რომ აღდგომა არის საჭირო ყველაფერში რაც ასე ვთქვათ ჭეშმარიტია უნდა საჭიროა მეორე დაბადება უნდა ძველი აღთქმა თავიდან უნდა იქნას გადააზრებული და იქიდან უნდა ახალი მარცვალი წარმოვიდეს კაცობრიობაში ეს არის ახალი აღთქმა ძველი აღთქმა და ახალი აღთქმა ხო ესე იგი ან მოსეს კანონები კი არ ირღვევა, ხო? ჩვენ ვღებულობთ ახალ რეალობას, რომ ქრისტიანობაში ჩვენ ახლა გავიშევ და ნახოთ, მაგალითად ლეონარდო და ვინჩის საიდუმლო სერობა, ხო? ბოლომ ვიცით ნამუშევარი. ესეც ისეთი ნამუშევარი, რომელიც რაღაცა თითქოს განგებამ შექმნა და არა ადამიანმა. თითქოს ეს რო არ შექმნილიყო, არ შეიძლებაო. ეს ისეთი ნამუშევარი, კოსმიური მნიშვნელობის ნამუშევარი. ანუ რო შეიძლება და აი ეს არ შექმნილიყო, მაგრამ ეს უნდა შექმნილიყო. ამის გარეშე არ შეიძლება და რო კაცობრიობას გაევლო ფაქტობრივად. ისევე როგორც მიგელანჯელოს თქვა, ნაღოთ ადამიანის დაბადება. აჰ, პატარა ესე იგი. რეზოლუცია, მაგრამ ეს იცი თქვენ არ ქარის ამას დიდი რეზოლუციას. აი რაფაელის ხო? სიქსტინის მადონა. ესეთი ეს მშვენიერი ხატი, რომელიც თქვა უნათებს კაცობრიობას დღესაც. ეს არის ეს იდეალური, ასე იგი ადამიანის ჯერ ესეთი არ არის ეს მოციწებითი დამოკიდებულება ღვთაებრიობისადმი, მაგრამ ამავდროულად ადამიანური. ეს აღარ არის მოწყვეტილი ადამიანურობა, ხო, რენესანსის დადგომასთან ერთად, ევროპის დადგომასთან ერთად, როდესაც ამოანათა ესე იგი მომავალმა ევროპის კულტურამ, შუა საუკუნეების კულტურამ ადამიანურობა ყურადღება ადამიანოებისკენ გადმოდის იმატებს უფრო მეტად ის ნახევარ ღმერთები ნახევარ გმირები რომელიც აბრეგნეთში იყო აპოლონი ხო თქვა არტემიდა დიანა თქვა სადარის აი მიკელანჯელოს ადამის ზამთრობი სამსამსამჟავრო და სცენები და ისე და ბიჭო რამალე გადის დრო ხალხო რა თქვა და ესეთი მოდით ესე ცოტა მაშინ კიდე და მივდივართ შუა საუკუნეებამდე ეს ეპოქა რომელიც არის შუა საუკუნეების ეპოქა კულტურა გამოიხატება კარგად იმაში რომ აი მაგალითად ძალიან დიდ ესეთ ძალიან დიდ
ეტალია ხელოვანში, რომლითაც თავდება საერთოდ აი ეს ძველი ეპოქა, ფერი თავისი აი ამბებით, ეს არის ჯოტოს წინარე პერიოდი, არის ძალიან გენიალური ერთი მხატვარი ჩიმაბუ ეკვრა მას, რომელიც არის სადღაც აი აქ უნდა იყოს ისეთი ნამოკ შენახული. და ჩიმაბუეს ნაშრომები არის ჯერ კიდევ ღვთაებრივი, მიუხედავად იმისა, რომ არ შემოქცა ბოლომდე, ზეგოდან გადაწერილი იყო ისედაც. მაგრამ თუ ახლა ნახავთ ეს ხაწერა, რომელიც ჯერ კიდევ ნახევრად გამაღლებულია სახეებს დავაკვირდებით, ყველაფერი ადამიანთან ჯერ არ არის კავშირში, ეს არ არის პიროვნებების სახეები, რაღაცა ისეთი ძალიან სერიოზული ამაღლებული სამყაროა, რომელიც თქვათ გამოიხატება, ხო? და ახლა ნახეთ აი ჯოტო, შემოდის უკვე ჯოტო. და ნახეთ ეს სხვაობა რა, თქვა მინდა რომ როგორი ჩიმაბუესთან ძალიან ამ უშრეს გასაოცარი ხატვარი ითვლებოდა ჯოტომის მოწაფე. ჯოტოსთან ღვთისმშობლის სახე უკვე ადამიან პიროვნების აქტებს იძენს. ყველა სახეს აქ პიროვნების გამომხატველი ფორმა. აქ ჯერ კიდევ უფრო აბსტრაქტულია, უფრო ღვთაებრივი მითური აზროვნება. და ჯოტოსთან იბადება, ჯოტო არის ფაქტიურად პირველი ადამიანი, რომლითაც ესეთი ჩდება რენესანსი, აქედან იწყება დანტე. და დანტე და ჩიმაბუე ეს არის ერთი პერიოდი ფაქტიურად. დანტეც არის ფაქტიურად გამოძახილი ძველი ნატოფილის პერიოდებისა, ძველი ხო, აი ჩაღრმავებისა, რომელიც ძველი ადამიანის პრეროგატივა იყო და ჯოტოსთან ერთად იწყება ახალი სამყაროს განვითარება. ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოსი ოქროს ხანა უფრო სწორად იყო, ეს არის ფრანცის ასიზელის ის იყო ფაქტიურად, რომ ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ჯოტოსთვის. ეს ჯოტოს ნამუშევრის გადავალოთ, თვალით ცოტა თამარ ნახოთ. და ფრანცისკ ასიზელის ცხოვრება, რომელიც მიმდინარეობს თამარ მეფის ცხოვრების პარალელურად, ეს უბრალოდ ჩოტა რუსთველი ეპოქის პარალელურია იტალიაში, ეს არის ფრანცისკ ასიზელი ისეთ ხომ ადამიანი, რომელმაც აი ეს რაღაცა დაამტოვა, თავის სიმდიდრე, უყვარდა ძალიან კრიფიც და ნიტების კიდვაც და მოლებში სიარულიც და ზოგიერთი თვქან დატოვა ყველაფერი და ასე ვთქვათ, ადამიანისადმი მისმა თანაგზნობამ ყველაფერი გადაწონა და ამას მოყვა ის, რომ ეს დიდი თანაგზნობა ცხოველებისადმი, ბუნებისადმი და ჯოტო ამას ღებულობს ორგანულად თავის თავში. ამ თანაგზნობით უყურებს უკვე ადამიანებს თავის ძმებს, ყველაფერში და ყველგან ხედავს ის დებს და ძმებს ცხოველებში. როგორც ფრანცის ასიზელი ამბობენ, რომ პატარა ჭიებს, მატლებს, ჭიანჭველებს დებდა იქით, რომ ფეხით არ გაესრის. ჯოტომ ეს მთლიანად შეისის ხორცა და მისი ნამუშევრები გამსჩვალული არიან ძალიან დიდი ყურადღებით ადამიანების მიმართ. ესე იბადება რენესანსი, რომ ძველი მშვენიერება, რომელიც ამაღლებული ღვთაებრივი სამყარო, ნახეთ უკვე პიროვნულ სახეებში, აი ღვთისმშობელი მიდის იოანე ნათლისმცემლის დედასთან, ანასთან, შეხვედრა, ისინი ორსულები არიან და ეს შეხვედრა როგორ არის გამოხატული, ეს ხო მშვენიერი სულები, გასაოცარი რეპროდუქცია მას ვერ გადმოსცემს ხადია, მაგრამ ნახეთ ოქრო როგორ ჯერ მხატვრულად რამდენად საოცარია, რომ იგი ყველაფერში როგორ ჟღერს, ეს ცენტრალური შეხვედრის ფიგურა, შუიდან ამოდის ხე ამ შეხვედრიდან, რომელიც მომავალი საწინდარია, მომავალი ხსნის შეიძლება ასე თქვა სიმბოლოდ. ესეც ნახეთ, ესეც ჩოტო. აკაც უნდა ავაჩქაროთ, ესეც ჩოტოა, ესე იგი ნათლისღება. კვლავ აკაც ნახეთ რა საინტერესო თანაგზნობით, როგორი ყურადღებით ხდება, როგორ არის მიციერი სამყარო ფაქტიურად ჩვენი სამყოფელი ადამიანი მიცა ხდება ამაღლებული ინტერესი მისდამი და ადამიანისადმი უკვე კავშირში ან ღვთაებრივი სამყაროსადმი ანტიკურ მშვენიერებასადმი შემოდის ქრისტიანობაში. ყველაფერი ერთად ვითარდება. ქრისტიანობა აღარ არის მხოლოდ კატაკომბების ხატრობა, მხოლოდ რელიგიური სწავლება, არამედ ის შედის ხატრობაში და ტრანსფორმაცია საკეთებს მასალაში უკვე, ანუ შედის ქრისტიანული იმპულსები მსოფლმხედველობაში, როგორც ფილოსოფიაში. და იცით თქვენ, რომ სკოლა იყო ხო შუა საუკუნეებში, თომა აკვინელი იყო მაგალითად, მაგრამ პლატონის მიმდევრები, არისტოტელეს მიმდევრები, ასე მხატვრობაში რენესანსში და ჩდება ეს მიმდევრები და ასევე იბადება მერე გადადის ეს ყველაფერი, დრო თავდება კიდევ უფრო უკარგით უკვე ასრულებ ხა ამ ნაციონს. მე მინდა ეკატერინეს თხოვოთ, თუ აქ არის ჩვენ ძალიან კრიტიკულად გვაქვს უკვე შევწყვიტო, თუ ცოტა გვაქვს ერთი ხუთი ეპიზოდი. То ано ту могле А квар дроши შეზღუდული არ ვარ, ანუ აკონსუმის ლიმიტი, დიახ. დიახ. კარგი. კარგი.
მოკლედ დათვალიერებით ეხლა ვერ დავათვალიერებთ უცებ კიდე ჩtildeოთ რენესანსის ერთი ორი სიტყვა თქვათ და მე გადავხედოთ ოდეს ერთად. ასე იგი ლუკას კრანახი რეფორმაციის პერიოდი იწყება პარალელურად უახლოვდეს ხო მარტინ ლუთერი გაჩნდა ეს არის მარტინ ლუთერი რომელიც იყო ლუკას კრანახის უფროსის მეგობარი. თანამოაზრე იყო ლუთერის კრანახი ძალიან ბევრი პორტრეტი აქვს მისი გაკეთებული ასე იბადება ერთ-ერთი პირველი წარმომადგენელია ასე იგი კრანახი ერთ-ერთი პირველი ჩtildeური რენესანსის ასეთ როგორც იუდიფი რომელიც ალოფერის თავი ჯერას და საოცარი ხატრობა, საოცარი ფერში, კომპოზიცია და შეხედეთ როგორი აქაც როგორი ჰოლანდიური ელემენტი შემოდის უკვე ხო? კონკრეტულად ეს ადამიანები აღარ არიან განკენებული, ეს ის ცხოვრებაში მყოფი ადამიანებია, რომელიც უკვე გვხვდება ქუჩებში მე-15, მე-16, მე-17 საუკუნეში თუ დავდივართ ბრიუგეში და ფლამანდიაში, სადაც არის ხო გენტში და ამსტერდამში მათ შორის. ეს ინდროინდელი ხალხია. ისინი შემოდიან სცენებზე, რომელიც უკვე სახარებისეულ სცენებში. ალბრეხტ ძურერი, გერმანელი უდიდესი გენიოსი, რომელიც საოცარი მხატვარი, რომელიც ისწავლა ლეონარდო და ვინჩი, ჩავიდა რომში თავის დროზე. ნახეთ ხატავს ავტოპორტრეტს, რატო არის ეს პატარა, ეს ისე ჩქარობდით გუშინ რომ ხო? ნუ ეს პორტრეტი თუ შეხედავთ ხო, რა თქმა უნდა ეს მიუნხენში კიდია პორტრეტი და რომ ნახავთ პირდაპირ გაიცდება. წარმოადგენენ რომ მაცხოვარის არის გამოხატული იესო ქრისტეს ხატი. რომ მიდიხართ, ეს არის ავტოპორტრეტი თვითონ ალბრეხტ ძურერის. და აქაც ეს შემთხვევითი არ არის ეს ალეგორია, რადგან ადამიანი უფრო და უფრო უღრმავდება ამ ფილოსოფიურ საკითხს. სად უნდა ვეძებოთ ღვთაებრივი სამყაროში, როგორ გამოიყურება ეს ჩემში, როგორ რაში ვიპოვოთ ჩემ თავში ქრისტიანული იმპულსი, როდის ვარ მე კარგი და კეთილი და ადამიანი და როდის ვარ მართლა ეშმაკით ვთქვათ რაღაცა მოხიბლული და ხო? ამიტომ აი მე შემოგი ხსენებაზე მოდით ნახოთ ბრეიგელი ახლა იმიტომ ვამბობ ბრეიგელის ნამუშევრები ადამიანს ახსენებენ რეფორმაციის ხანასთან ერთად დადგომას ასე რომ მოინანიეთ თქვენი ცოდვები რომ საშინად გაიხსნა სამყარო რომ ადამიანები აღარ დაკარგეს ხატი პირველ სახე მიერეს როცა ანტიკურ ხანაში იყო როცა ძველ ინდოეთში ძველ სპარსეთში რომ ადამიანები ღმერთებს აღარ გვანან და ეს მოგელით ყველას ვინც თქვა ასე მიმართავს ხო ბოსკი და ძალიან დაწვრილმანებულია ყველა ამ თავის ფანტაზიებში და იმაში ის ასახავს აი რა როგორი სამყოფელია იმათთვის ვინც ცხოვრობს წარმავალი არამარადიული ფასეულობებით რადგან ქმნის თავის რიგებს ესეთ გარემოს და ამ გარემოში მოუწევს ცხოვრება აქაც ნახეთ აი ყველგან არის ცეცხლი და საშინელი წველი რაღაცეები და საშინელი ურჩხულები გამოდიან პარალელურად დრეიგელი ინტერესდება ყოფითი ადამიანების ცხოვრებით უბრალო ადამიანები შემოდის კონკრეტული მე არ რა თქმა უნდა ცხადია რა სიმახინდეს მე არ ვამბობ რაღაცა ანუ სიმახინდეს აღგვიგონით აი არის ხოლმე მომენტები ადამიანის ცხოვრებაში როდესაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს არის მახინჯი მომენტი ანუ როცა ადამიანი ვთქვათ მოულოდნელად მისთვის ვიღაცა უღებს და არ იცის მან კამერა ჩართული ხო თქვენ ლაივში გაყვეთ ვთქვათ Facebook-ზე და ამ დროს ჭამთ რაღაცა ჯოგურს და აი ისე ჭამთ რომ არის ის რომ ეს არ არის ლამაზი საყურებელი ხო აი ეგეთ რაღაცას აკეთებს ბრეიგელი მაგრამ აკეთებს ისე მშვენიერად ამას რომ თვითონ მშვენიერება არის ამ მომენტში ნახეთ ხო ფეცერასთან ერთად ცოცხდება მოძრაობა და ადამიანების ყოფა მიუხედავად იმისა რომ თვითონ ეს ადამიანი ხა ძალიან სიმპათიური შეიძლება არ იყოს იმ გაგებით ხო როგორც თანამედროვე ადამიანისთვის შეიძლება იყოს აგებული ანუ ეს ადამიანი მაგრამ ის სიმპათიურია მაშინ როდესაც ჩვენ უყურებთ მათ აი ამ მოძრაობას თითქოს მომენტია შეჩერებული მაგრამ აი დააჭერთ ფლეის რო აჭერთ ვიდეოში და დაიწყებს ეს განვითი ცეკვას ეს არის უბრალო გრეხების ცეკვა პიტერ პაულ პიტერ ბრეიგელის საოცარი მხატვრის რომელიც ჩვენ ყველა ვიცით ნახეთ რა მაგარი ესთეტიკა ხო აქ სადილიმის ჯუფური ქორწილი აქ ესე პეიზაჟი აი ვან გოგი შეგვიძლია გავიხსენოთ მომავალი როგორ წინასწარ უკვე ბრეიგელი იწყებს ამ იმპრესიონიზმისკენ სწრაფვას კი დრო რა ხან ცირდება ერთადერთი რემბრანდი ვარ შევხედოთ არ შეიძლება რემბრანდი არის გასაოცარი გასაოცრთა შორის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი საყვარელი მხატვარი სულიად უნიკალური მოვლენა მსოფლიო ხელოვნების ისტორიაში მე რომ გითხო დედამიწაზე ყველაზე რჩეული ისეთი გამორჩეული ხალხი თუ აუცილებლად ხუთეულში მინიმუმ რემბრანდ შევიყვანდი ეს არის სულიად უნიკალური მოვლენა და იქნებოდეს მე მოგვეწეს შესაძლებლობა მე ცალკე ვილაპარაკოთ მასზე რემბრანდის შვილი ტიტუსი ფრანცის კასიზელის სახით რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ აქ არის უძღების შვილის დაბრუნება იცით ეს საოცარი ნამუშევარი 1669 წელს არის დასრულებული და ამაზე ძალიან ბევრია სასაუბრო ხან დროს არჩება
აი როგორ შევხედოთ იოსების სცენარის ეს პოტიფარის ცოლია ძველი ბიბლიური თქმულებიდან უბრალოდ იმის თქვა მინდა რომ თუ შევხედავთ ზოგინს ცენტრალური განათება რომელიც რემბრანდტთან მთავარია შემოდის უკვე აქ აი სულიერი სინათლე ნამუშევარში ანუ ის ქრისტიანული ელემენტი რომელსაც ეძებენ ძველი მხატვრები კარავაჯოს განიცხება ხო შუქზე მუშაობა მაგრამ იტალიაში მაგრამ ძველი მხატვრები ეძებენ ამას მაინც სახეებში ოქროში რომელიც სულიერი განათების ფერია და რემბრანდტი ეს შუქი უკვე სიღრმიდან მოდის და ის ელემენტი რომელიც ქრისტიანულს უკავშირდება რემბრანდტთან პაუზას და სიჩუმეს უკავშირდება და გარკვეულ სინათლეს აი ცენტრალურად ცენტრში რაც ხდება ამ კომპოზიციის არის შუქი თუ ნახავთ რომელსაც მიუთითებს კიდე ცხელი მეტიურად სცენარის არის რომ ის ამბობს რომ მათ დუნებდა იოსეფიო თანამშრომლეობა და ასაჯეო და ამ დროს თვითონ უნდოდა ესე იგი რომ შეეცდინა იოსები რომელიც მასთან სახურობდა პოტიფართან ახალგაზრდა იოსები და რემბრანდტი აჩვენებს მომენტს როგორ ეუბნება ცილს წამებს ფაქტიურად ეს ცოლი იოსებს მაგრამ მისთვის ანუ ასე თქვა გაუცნობიერებლად ის მიუთითებს იმ სისუფთავეზე რომელიც აქ არის ლოგინზე ცენტრალური ანუ ფაქტიურად ის ამითი ამტკიცებს რომ სულეთ სუფთა არის იოსები წმინდა არის აბსოლუტურად სინამდვილეში და მისი გამომეტყველება ეს შუქის განაწილება საოცარია ყველა ნამუშევარში რემბრანდტის არის საოცარი თხრობა რომელიც ჩვენ აუცილებლად შეიძლება დავაკვირდეთ კარგი დრო თითქმის ამოიწურა ამიტომ მე მგონი ეპოქებზე ესეთი ცოტა ღია ის გამოვიდა მაგრამ სათაურიც ესეთი ღია იყო და ამიტომ მე მგონი მეპატრიება დღეს ახალ დრო არ არის წარმოებული და მე მინდა უბრალოდ გითხრათ რომ რახან დავალიერებაზე ერთი ხუთი წუთით კითხვებსაც თუ დამისვათ პარალელურად მე სანამ დავათვალიერებდი და ამ დათვალიერებაშიც რაღაცა შეიძლება თქვა კიდე რაღაცა რაღაცა რაღაც გავუწდეს ოდი იმპრესიონისტებზე დავიწყებ და თქვენ თუ რაღაც კითხვა იქნება ძალიან გამეხარდება თუ დასვათ იმპრესიონისტების ეპოქა მე 20 საუკუნის ეპოქა ძალიან მცირე შესავალი ეს არის ეპოქა თანამედროვე ადამიანების დადგომის როცა შთაბეჭდილება ღებულობს გადამწყვეტ მნიშვნელობას ზედაპირულობა ოდნავით დრო აჩქარდა ეს არის ის სცენა რომელსაც ქვია შთაბეჭდილება ის ნახატი კლოდ მონეს შედევრი რომელიც ლუვრში ორსეში გიდი ახალ ამახსოვს აოცრება თუმცა ესეთი არ არის ფერებია სხვა ორსეში ამდენს ახსოვს და აქედან იწყება შტაბეჭდილება ან იმპრესიონთან ხო იმპრესიონისტები და აქ ჩავყარე ვან გოგიც რომელიც პოსტ იმპრესიონისტად იწყება ვოდილი არის ახლა მაგრამ ეს აღარ არის ახლა გადამწყვეტი და აქაც შეგვიძლია ვთქვა აი შტაბეჭდილება ხო ამაზე კი ვამბობ რა ლამაზია რა ლამაზია მაგრამ რო დავფიქრეთ რა არის აქ ამოცანა ეს არის ვან გოგზე იმოქმედა შტაბეჭდილება ღამის ანუ ის კი არ ფიქრობს რომ კარგად გავყიდო ნახატი ან ვიღაცას მოვაწონო თავი რომ მე იქნებ ჩემთან ყავილები მოგიდანო საფლავზე ან და შენი სახელი წარმავალი არ დარჩეს არ არის ეს ამოცანა აქ არის ამოცანა ვან გოგი დგას თელ თავისი სულიერი ცხოვრებით ფაქტობრივად მარადიულობის წინ და მის წინაშე მიდის ცხოვრება ჩვეულებრივად სხვებისთვის აი შუქებისთვის ხო მანქანებისთვის აი ეს არ არსებობს ის შინაგანი ცხოვრება რომელიც ვან გოგი განიცდის მაგრამ იმან ხო იცის და ამიტომ ის იწყებს ამ შთაბეჭდილებების სახით გადმოცემას იმისი რაც ცხოვრობს მასში ამიტო არის საოცრება რომ ყველა ამ დიდ ხატვარში და მის მათ შიგნიდან სამყაროსთან არის ამ დიდი კავშირი ეს მონესი გაფურცხმული ყვავილებია ხო ცხამცენარეები ლოტოსის და დუმფარები აი მონე ახაც ნახეთ როგორ რიტმში როგორ აღიქვას უბრალოდ ხეებია ხა მანქანით ჩვენ ჩავulit ხოლმე მან იგზნო ეს მზის შუქი რომელიც ამ რიტმში ხო მოძრაობის რიტმში შეიძლება თქვა ჩვენ ვიგზნოთ და რაღაცა მომენტი რომელიც არასდროს არ განმეორდება ეს ეს დიდი სევდა რომელიც აი იმპრესიონისტებში არის მიუხედავად იმისა რომ თვითონ სუბუქია ეს ნახატი ეს არის თანამედროვე ადამიანის თანამედროვე ეპოქის სევდა იმ დაკარგულ ყოფილ იმ უდროობაზე მარადიულობაზე იმ საოცარ სამყაროზე ეს მომენტი რომელიც იცის ხო რენუარმა რომ თუ მონემ კაცო მონე ბოდიშ მონე ცხადია მონე იცის რომ ეს წავა ეს მომენტი ამიტომ უნდა რომ დააფიქსიროს მაგრამ ხო დეგა ნახეთ როგორი საოცარი განათება ეს კაცი ამბობს რაღაცას აბა ეხა თავიდან გააკეთე ეს მოძრაობა ეუნება და ბალერინა ასრულებს და ეს შთაბეჭდილება რომელიც დეგაზე მოქმედებს არასდროს აღარ განმეორდება და ვერავინ ვერ გაიგებს თუ არა აი ამ თუ არ შევა ისევ ამ ნახატის წყალობით იმ წამიერ განცდაში ხო ეს არის კარტოფილის ჭამელები ვან გოგის ანუ ის გაჭირებული ხალხი რომ საშინელი სიტუაციაა და როგორი თავები როგორ დაინგრას თავად კარტოფილს ხო იმიტომ რომ ამ ყოფაში არიან აი შთაბეჭდილებები და მოდილიანი რომელიც საოცარ ჩემ ძალიან საყვარელი მხატვარი ცხადია და ჩემ და უნდა გითხრათ რომ აი ფილმმა მე მგონი ძალიან ცუდი რაღაცა გააუწია სამსახური
სული პასუხისმგებლობა იმით, რომ ეს ფილმი, რომელიც არის არაფერი კავშირი არ აქვს საერთოდ მოდილიანთან, საერთოდ არავით არის. სულ სხვა პიროვნება და რო ენახა ეს რეჟისორი, შეიძლება შემოაღწევდა ხელში. აი ეს არის რენუარი, ხო? თუ მონე, ხო უკვე საერთოდ ეს არის საოცარ შედევრი, ნანახევარ ძალიან მიყვარს ამობეს სტილი მაქვს, მაგრამ რამდენს მასულ მონე ხო? ხო მონე, კი, მონე. ხო, აი ხა უკვე ტრაგერ ნახოთ თეორიც და ვან გოგი, ცხადია, აი ეს ფერი, აი მართლა ეგეთია ფაქტიურად, თქვენ ბევრად უფრო მაგარი. პირველად რომ ნახე ვან გოგი, ვერ წარმოვიდგენდი ვერასდროს, რომ შეიძლება ესეთი ფერი არსებობს. გეგმება ნატურა არის ჩართული უბნიდან. და ჩვენ რო ინტერნეტის ეკრანიდან რაღაც ანათებს, აი ეს ანათებს სტილი. თუ შევა არც მოგეწონოთ, დავიდა რომ ნახოთ, იმიტომ რომ მოულოდნელია ეს ეფექტი. მაგრამ კარგი, გადა ახლა აი ეს ნახეთ ისე თუ ასე, ხო? მე შეგვილია ესე იგი პოსტ იმპრესიონისტებს გავწერთ, ექსპრესიონისტები შემოდიან. თუ იმპრესიონისტებში ეპოქის ადამიანებში მეორე საუკუნის დადგომასთან ერთად ტექნოლოგიების გამოგონების ხანაში, მატერიალისტური კულტურის ზეობის ხანაში იმპრესიონისტები ეძებენ კიდე ამ სულიერებას ხალხში და ქუჩის ცხოვრებაში და სოციალურ ურთიერთობებში, ექსპრესიონისტები იწყებენ თავისთავად ჩაღრმავებას და აინტერესებს უკვე ახალი ფსიქოლოგიური მომენტები თვითონ რაცხოვრობს მათში. რა დრამატული სამყარო ადამიანის შიგნით, რატო გარე სამყარო, რატო სხვა. ეხლა მოდი მე ვანახებ სხვებს ვინ ვარ მე. და ექსპრესიონისტები ეძებენ გარე სამყაროს თავისი სამყაროს მეშვეობით. იმპრესიონისტები პირიქით თავისთავად ეძებენ გარე სამყაროს მეშვეობით უფრო. აქ ჩდება უკვე ხო ექსპრესიონიზმის საწყისი, აბსტრაქტული ხელოვნების საწყისი. ვასილი კანდინსკი, რომელიც არის გენიალური სულიერ პიროვნება და იწყებს მოდი აბსტრაქციონისტების ციხეს, კარგით ხო? მონდრიანი, პიტ მონდრიანი, აქ არის ტალკლე, ხო? ნახეთ, აბსტრაქცია იწყება ფერის და განაწილების კომპოზიციის ფსიქოლოგიური, თქვა, ხო? ადამიანის ესთეტიკა გადადის პირველ ნაბიჯზე. უკვე იწყება ესე თქვა ფსიქოლოგიური ირაციონალური ესეთი მომენტები. უკვე მათი საინტერესებს ამავდროულად მოძრაობაზე მუშაობს. უკვე ფერის მორალური თვისებების გამოჩენა იწყება. აი რო რუჯზე და მწვანეზე, წითელი და ნარინჯისფერი იწყებენ მოძრაობას, გრძნობს მათისი და ამ მოძრაობასთან ერთად ხატავს კიდეს მოცეკვავეებს და ამ ნაუჩევარს რო უყურებ დიდხანს, მე ვიგრძნობ და იწყებს მოძრაობას, ხო? აკაც შევხედოთ ჩაგალი, უკვე ფერზე მიდის. აღარ აინტერესებს ფიგურა, როგორც რენესანსის დროს ადამიანს ჯერ აინტერესებდა სხეული, იდეალური აგებულები. ჩაგალს აღარ აინტერესებს ეს ფიზიკური სხეულის ზუსტი გადმოცემა, იმიტომ რომ მისთვის ფერის შინაგანი გრძნობის სამყარო უფრო მნიშვნელოვანია და ის ფერით უფრო ახერხებს ამ განოცემას და უკვე რაც ვან გოგთან იწყება, როგორც ჯერ კიდევ გარეგნული რეალიზმის შენარჩუნება და შინაგანი სამყარო ფერით სამყაროს ამოცემა წინ ჩაგალთან უკვე ეს ბევრად უფრო ინტენსიური ხდება, ხო? უკვე მარტო უკვე ფერ დაנגრეული უკვე ცხენი. აღარავის არა თევზი მოცურავ ჰაერში და ფრინავს ქალი. ხო, აქ აღარ არის ეს ამოცანა, რომ აინომაც ყველა მიწაზე უნდა იდგეს, იმიტომ რომ სადაც ფერი მოითხოვს, იქ აკეთებს შადალი, რასაც უნდა. ასევე შევა, ასევე ედვარდ მუნკი. ბოდიში, ეს არის კიკი მუნკი, ნოლდე, ბოდიში, ეს არის ემილი ნოლდე, საოცარი მხატვარი ნორვეგიელი, რომელიც ასევე ფერს ნახეთ ამ ხელოვნების მნიშვნელობას ამეჭდა. ახლა ნახეთ განწყობა შინაგანი. აი თქვენ გინდათ თქვათ, რომ მე დღეს ძალიან მაგალითად ტენისი ვითამაშე და ძალიან კარგ ხასიათზე ვარ და კიდათ მემესავით რაღაც გაუგზავნოთ თქვენ მეგობარს, ხო? რაღაცა გაფორმება რა იმაში, სმაილი კეთთან ერთად. აი გაუგზავნეთ და ნამუშევარ. თუ შინაგანი ინტუიცია გაქვთ რაღაცნაირად, ხო, უფრო არ მოგინდებათ ესეთ რაღაც გაგზავნა, მაგრამ რო ვთქვათ, რომ დღეს რაღაცა განვიცადე, ძალიან მძიმე, მაგრამ ამავდროულად ამაღლებული, რომ მივხვდი, რომ ჩვენ არა ვართ წარმავალი ხალხი. ჩვენ გვაქვს მომავალი, მაგრამ მძიმეა ბრძოლა, მაგრამ ჩვენ გავიმარჯვებთ. აი ეს მე მგონი უფრო ეხმიანება ესეთ განწყობას, ნახეთ ადამიანი მრავალმხრივია, ხო, ეს მასში ცხოვრობ ტიტანური გრძნობები და სამყარო საოცარია. და აი ამ ამიტომ ჩვენ მოგვეწონება მაშინ ნოლდე, ემილი ნოლდე, როგორც ხატვარი, თუ ჩვენშიც იწხებს გაცოცხლებას ასაკთან ერთად, რაღაც პრობლემებთან ერთად და იმასთან ერთად ასეთი განცდები. ეს არის ედვარდ მუნკი, რომელიც ვიცით ჩვენ ესე ყვირილი გამოჩენილი, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ ახლა განაყვიდოს აი ამ კომპოზიციას, რომელიც არაფერი კონკრეტული არ არის, თორემ თვარი. ესეც ექსპრესიონისტული მიდგომა. ჯოან მირო, ხო, იოახანო, ხო, მირო. აი ესე იგი ჯოან მირო. საოცარი ეს არის დადაიზმის საწყისები, ესე ელემენტები იწყება გამოვლენას, რომელიც მოწყვეტილია ყველანაირ იმას, უკვე ფსიქოანალისტთან, ფროიდთან გაჩენასთან ერთად, სალვადორ დალის გაჩენასთან ერთად, აი ეპოქის მანქანების, კინოს, ფოტოაპარატების გაჩენასთან ერთად იწყება შინაგანი ექსპრესიის მაქსიმალური კონცენტრება და განმოცემა და მოკლედ აი ესეთი ამბები.
Kargit, ისე მოდით ეხლა თქვენ თუ გინდათ მე გავაგზავნებ და თუ რამე გითხრებია მე გავაგზავნებ თვალიერებას. ო ერთი კითხვა რომ დაგისვა თუ შეიძლება. აუცილებელიც არის დებატები. ან თავიდან საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ რომ 18-ამდე საუკუნემდეო რელიგია ძალიან დიდ როლს ასრულებდა ხელოვნებაში, ანუ დაახლოებით ადამიანი ან მაგის რელიგიისგან გათვალისწინებით ხატავდა და მერე 18-ამდე საუკუნის მერე დაიწყო რომ ნაკლებად აქცევდა ხელოვანი რელიგიას ყურადღებას და ისე აგრძელებდა უფრო მეტად ხატოს და ხელოვნების მიყოლას და მაინტერესებს ანუ რელიგია აჩერებდა თუ არა ადამიანის საერთოდ განვითარებას და შემდეგ მაგალითად 18-ამდე საუკუნის მერე უფრო დაჩქარდა თუ არა ეს ადამიანის განვითარება რელიგიის გარეშე ხელოვნებაში თუ საერთოდ ამ კონტექსტში რო განვიხილოთ რელიგია საერთოდ არასწორი იქნება. ცითა ერთი ბოდი შეიძლება ერთი დაზუსტებისავით მინდა აი უფრო კონკრეტულად აი ძალიან მოკლედ რო ვთქვა აი რა უფრო გაინტერესებს თქვენ თვითონ რელიგია გაქრა თუ არა თუ აი ვერ კარგად ვერ გავიგე რა უფრო მაინტერესებს მე მაგათ ანუ რელიგია ზოგადად ესე რო ავიღოთ ხელოვნებაში ადამიანის განვითარებას უფრო მეტად აფერხებს თუ პირიქით ხელს უწყობს ძალიან მადლობა მეკითხვის ცითა მე მაგათ ვერც ავიღებ ჩემთან უბლებას რო უფრო უბლებას რო თქვა რომ არა ისე როგორ არ ავიღებ კი რა უცნად ავიღებ რა თქმა უნდა არა თუ არ აფერხებს რელიგია ეს არის გზა საყოველთაო სულიერების ხო ფაქტურად ეს არის საყოველთაო გზა ბევრი ხალხის გზა სულიერების და რელიგიურობის ქვეშასაც ჩვენ გულისხმობთ ხშირად მე არ ვიცი თქვენ რა კონტექსტში გულისხმობთ რელიგია ანუ ხო მეც ხშირად ვიყენებ ამ სიტყვას როგორც იმ სულიერების მნიშვნელობით, რომელიც სამყაროში დგას, ყველაფერს მიიღმა. ანუ იდეალებით შეგვიძლია ჩვენ რა შეგვიძლია მიიღმა. არა თუ არა აფერხებს, განვითარება ყოველთვის კავშირშია ადამიანის სულიერ განვითარება, ასახულია, ამიტომაც ჩვენ ლექციაც ეხარება, რომ ეპოქების განვითარებასთან ერთად ჩვენ ხედავთ ფიზიკურად როგორ იცვლება, ჩვენ ვადევნებთ თვალყურს ეპოქის სულიერ განვითარებას. აი ამ ვიზუალური ხელოვნების ნიმუშების წყალობით. ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანი ყოველთვის სულიერ არსებად დარჩება. უნდა მას ეს თუ არ უნდა სანამ ცოცხალია და რომ გარდაიცვალა მერეც ვისაც ამის ჯერა ხო? იმიტომ რომ ჩვენ მაგრამ არ შეიძლება ამის არ ჯეროდეს თუ შენ ხარ არა მიკერძოებული მაყურებელი. ანუ იმის თქმა მინდა რომ ის ადამიანი, ის ფიზიკოსი, ის მათემატიკოსი, ათეისტი თქვათ იქნება თუ ეს უფრო გაინტერესებს. თუ თანამედროვე რომელიც სულა ჯანსაღ პოზიციაზე დგას, იცის რომ არსებობს ზუსტი მეცნიერებები, არსებობს მიზიდულობის კანონები, ყველაფერი არის რა თქმა უნდა ხო? არსებობს მობილური ტელეფონი და ვიღაცისთვის როცა მობილური არსებობს, აღარ არსებობს სულიერ ცხოვრება. მაგრამ ჩვენ უბრალოდ რას უწოდებ სულიერ ცხოვრებას? აი აქ არის ხოლმე პრობლემა. სულიერ ცხოვრება არ არის აუცილებლად მაინდა-მაინც რაღაცა ისეთი ფორმა, რომელიც ერთი ადამიანისთვის ან ერთი კულტურისთვის არის დამახასიათებელი, ხო? ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ ჩვენ რომ ლაპარაკობთ ახლა, მე რომ ლაპარაკობ, ეს არის სასწაული, იმიტომ რომ მე შევდგები როგორც თქვენ ყველა ფიზიკური რაღაცეებისგან. ეს აი ეს მასალა თქვენ შეგვიძლია იპოვოთ მიწაში. შეგვიძლია იპოვოთ ხეებში. მინერალებში, ქვებში, ყველაფერი მინერალურია, რისგანაც ჩვენ შევდგები. ამიტომ ადამიანი რო გდება, გადაიცვლება. ეს მე იხცნება, ხო იცი, რაც რაღაცას ამბობთ, მაგრამ უერთდება მიწას უკან. ესე იგი ადამიანი უჭირავს რაღაცას, რაც არ არის მატერია, მხოლოდ რაღაცა სხვას. ჩვენ შეიძლება მას მეტაფიზიკური, თქვა, რაღაცა ის დავარქვათ, მტრის ზემოქმედება, არ ვიცი, ფიზიკოსი, მაგრამ ყველა ფიზიკოსი რაღაც მომენტში, ყველა ზუსტი მეცნიერება მიდის იქამდე, რომ უშვებს ისეთ ძალას, რომელიც მოქმედებს მატერიაზე ისე რომ მის აღნაგობას შეინარჩუნებს ხო მის ზრდის პროცესს აგრძელებს და ასე შემდეგ. ამიტომ ხალხი ოდითგან რელიგიას უყურებს და როგორც ამ გზას იმისკენ რომ ეპოვა ეს პასუხები და ეხლა განგვიგზავნა უფრო თემა მაგრამ ავიცი თუ აქეთ ამ კითხვაზე აქეთკენ თუ მიყავდათ არაფერხებს ხადია არაფერხებს თავარი აფერხებს ყველაფერს განვითარებლობა იმ გაგებით ადამიანი როდესაც ყოველას ვიყურს ბართობა, ხო? მე პირველ რიგში და ჩაშინდელი სინდისის ქეჯნა მაქრო იმდენი დრომა გაცდენილო, ეხა ამის ანაზღაურება აღარ შეიძლება. რაც იყო წასაკითხი თავის დროზე რომ წავეკითხა, ხო, აღარ რელიგია კი არ შემიშლიდა ის ვისლის ხელს, რომ რაღაც არ მაქვს წაკითხული, რაც უნდა მქონოდა. რაღაც არ მაქვს ნანახი, რაც უნდა მქონოდა. რაღაც არ მაქვს გაკეთებული და აი ეს არის ადამიანმა თანადროული განვითარებისთვის არის საჭირო აუცილებელი რაღაცები, როგორც მოსწავლისთვის არის საჭირო სკოლის დამთავრება 15 წლამდე, 17, 18 წლამდე და არა 34 წლის ასაკში. მე უნივერსიტეტის დამთავრება თქვა 32 წლამდე, 35, 40 წლამდე. შემდეგ დისერტაციის დაცვა თქვა 75, 80 წლამდე, ხო? აი ეს ასე არის სამყაროში ყველაფერი აგებული და მე მგონი, ყველა ეს იგი სხვა თემაა. თუ
ჩვენ კითხვაზე რაღაც ხალმართულებით წავედნენ გონი ძალიან ისეთ ხო ანუ ვიცით რა კუთხითაც მაინტერესებს თქვენ შეხედულება ანუ გამიგე ესეთი რაღაცა მაგალითად ახლა უნივერსიტეტშიც ხოლმე რაღაც საქართველოს ხელოვნების ისტორიას როს გავდიოდით მაგალითად ესეთი რაღაც შემოდიოდა რომ მართმადიდებლობა რომ ესე დამკვიდა საქართველოს ხაი ხელოვნებაში ზრდა ან შედარებით შეფერხდა უფრო მეტად იმიტომ რომ საქართველოში რო ავიღოთ მაგალითად შუა საუკუნეები ძალიან ნაკლებად გვაქვს რაიმე სხვა რაღაც ხელოვნების ნიმუში გარდა არის ხუროთმოძღვრებისა და ფრესკებისა ან რაღაც ოქრომჭედლობისა ისევ განხილული ასევე ან მართმადებლურ რელიგიაში და აი უფრო მაგ კუთხე დავსი მე ეს კითხვა რომ აი მაგ შემთხვევაში აი ჩარჩოებში რო აქცევს მაგალითად რაღაც ამ ხრივ აი მე-18 საუკუნემდე თქვენ თქვით ან თუ შეაჩერა მაგან განვითარება საქართველოს კი ბატონო მე არ ამგონი მაგან არ შეაჩერა სუ სხვა მიზეზებმა შეაჩერა ვოთ შეფა ჩვენ მაგას დავაბრალო ამას დავაბრალო არაფერ იცით რა აი არსებობს დოგმა მოკლედ რო ვთქვა არსებობს საეკლესიო დოგმა საეკლესიო ცხოვრება მაგრამ არსებობს საერო ცხოვრებაც და აი დოგმას ისე შეგვიძლია არ ბექა ოფიზარი მართმადებლურ კანონიკაში რჩებოდა შოთა რუსთველი შეიძლება არ რჩებოდა კარგი თქვა მაგრამ ბექა ოფიზარი ხო რჩებოდა აი ხუროთმოძღვრები არქიტექტორები ვინ დააშენა ვარძია ვარძია ნუ ვარძია თუნდაც გამოანგრია ხო არსებობდა რა ბეთანია აი წუღრუღაშენი ვაშა გიორგი დროინდელი ხო რაც იყო ფიტარეთი რა ასე შე გელათი სვეტი ცხოველი ხო არსებობდა ხო არ შეაფერხა ესე იგი აქ იმიტომ არ შეაფერხა რომ დავით აღმაშენებელი თვითონ კითხულობდა დღე-დაღამე ხო არის რა თქმა უნდა ხო ბძოლაში კითხულობდა თამარ მეფე რო ქარგავდა თავის ნაშრომებს ნიმუშებს აკეთებდა ყიდდა და იმ ფულს არიგებდა ხო ბეკაუბიზარი უბრალოდ მჭედელი კი არის ხო ფულს ღებულობდა ეს იყო წმინდანი ფაქტიურად სხვა ადამიანი იყო სა ტიტანი იყო ბუბე ისევე რუსთველი ისევე შავთელი ისევე ჩახრუხაძე რავი ძიმე მოსეხონელი ეს ხალხი იყო გენიალური პოეტები იყო იმიტომ რომ ადამიანებს მათში რელიგია იყო ტრანსფორმირებული მაგრამ უბრალოდ როგორც თქვით რელიგიური გზა უფრო ფართო იყო ხო და რელიგიისთან პარალელურად არსებობდა სკოლები არსებობდა სწავლები არსებობდა ტრადიციები რომელიც მოდიოდა ოჯახებიდან მოდიოდა ხო რუსთველმა იცის რაღაცა სპარს რომელიც თავისი мама პაპა ვერ შეგხამინო თქვა ვინ იყო რუსთველი ჩემი აზრით მაგრამ ეს სხვა დროს იყო მაგრამ ეს ფიგურები თავის იმას ღებულობდნენ ცოდნას ამიტომ ხო იმის სკოლა ვიღაცა ხდებოდა ვიღაცა საჩვენ ეხა ეს თემა მე მგონი ეს არის სხვაგან მივდივართ მაგრამ მე მგონი რაღაც კარგით ეკატერინეც რო არ მას ვქნათ ეხა რაღაც ორგანიზატორებს ვითხოთ ხო როგორ ერთი რაღაცა მინდოდა სულ თუ შეიძლება რაღაცა კი რა თქმა უნდა ორი წუთი თუ გაქვს რაღაცა მინდა ჩვენ დროს დაუბრუნდეთ რომ რაღაცა შევკრათ ვერ მოვასწარეთ ისე პოსტმოდერნისტული ეპოქაში ცხოვრობთ ეხა ჩვენ ხო რა ხდებოდა ხო ეს პოპარტი მთელი ამბები იყო მერე ეს ავანგარდი მერე და ეხა რაში ვარ ცოტა კაც მარიზი ვიდეო არტი მოვიდა ინსტალაციები და ეხა არაფერი აღარ იცის ყველაფერი გამოგაკეთებული რაც კი შევა წარმოიდგინე ყველანაირი სკანდალი ეპატანსი ყველაფერი გაკეთდა დაიწყო მარსელ ჯუშანმა თავისი პისუარებით და მერე გაგძელდა ეგ ხო იყო ბოისი იყო აკეთ რა ვიცი მე ჯაგერ არიან კიდე უამრავი გერმანელი ექსპრესიონისტები აი ხა 21 საუკუნის ხატრები რომელიც ნობელი აი მარტინ ლუპერცი მაგალითად ნახეთ ავტოპორტრეტია ის მისი ეს იყიდება მილიონებად ხო თქვა ეს არის ეს რა შუშია ბოსკია ხო აგ არის მაგალითად ალცენ კიფერი რომელიც მე ძალიან მომწონს ეს არის საოცარი ხატვარი იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ თანამედროვე ეპოქის წარმოადგენელი ხატავს უკვე კი არ ხატავს ლითონს ასხავს მტილოებზე მაგრამ ეს არის საოცარი რამ აი ზუსტად ჩვენ მე რომ ვკითხო ვინ ასახავს ჩვენი დროის ეპოქას ხატრულობაში ვინ ეძებს ანსელ კიფერი იქნება ერთ-ერთი ამის ნიშანი იმიტომ რომ ის ეძებს ის არ გაურბის გზას სტილოს გზას არ არის მხოლოდ ინსტალაციებში და მხოლოდ პერფორმანსებში, ხო? აი ჩვენ ხედავთ დილო. სხვა საქმე, აქ არ არის ესთეტიური თქმობის ამოცანა. არ შეიძლება ჩვენ შევადაროთ ეს აი ვან გოგს რა ლამაზად ხატია ყვავილები და ეს კაცი რატო ხატავს ბადეს, თქვა და ეგრე, ხო? აქ ამოცანა შეიცვალა, მაგრამ ჩვენი დრო შეიცვალა. აი ეს გზა მაგით. რო გითხრათ რომ ძალიან გიზდები ხა ყველა ამის სამუშაოზე არც მე არა, მაგრამ აი ნახეთ ესეთი ინსტალაცია რომ საგამოფენო სივრცე ჩვენ მიგვიძღება უკვე ტილოსთან კავშირში ხო შეიძლება ეხლა უამრავ რაღაცაზე საუბარი რომელიც თვითონაა ჩაფიქრებული მაგრამ ჩემთვის რა არის ან ძირფასი რა მომწონს რომ ფაქტურა რომელიც აქ არის კავშირშია იმასთან რომელსაც ჩვენ შეიძლება ხელი შევახოთ და ნელ-ნელა ისე შეგვიძლია დავუკავშირდეთ ტილოს ჩვენი რეალობით რომ ეს აღარ იყოს ესთეტიური მოწყვეტილი რეალობა შაგალი ჩვენ დროს არის გადასასვლელი ფანჯარა რომ ჩვენ და კიდევ კაი რო არის საოცრება ხო ჩვენ შაგავს ვიგიდებთ და სახში აი უშნო ყოფაში რომელიც ვართ ამ რაღაცა მეშჩანო ყოფიდან უყუროთ რაღაც ჩვენიერებას და
ასე ვიგებთან ამოცანა სხვა არის ხო როგორც თანამედროვეობის რომ ჩვენ საკმაოდ სიცეში ხვდებით ამ პრობლემას მაგრამ მოდით გადავწრათ ეს არტისტული მხატვრული ხერხებით ვიფიქროთ ხატულად შემოქმედებითად დავაკავშიროთ აი დამსხვრეული ფიგურები ღრია და შემდეგ არის ტილო როგორც აქედან შედიხარ და მიდიხარ იქ თითქოს ხო ხო ნუ აი ესეც ზემოდან დაწეპებული რაღაცებია თითქოს მაგრამ ფაქტურულად საინტერესოა მეტრო ის რაც ფერი იყვადრი ეხა უკვე კონკრეტული ახალი მასალა რომელიც ჩვენმა დრომ შემოგთავაზა და ეხა მინდა ამითი დავასრულო უკვე რახან ნელ-ნელა ეს არის რომ აი ესა ჩემი ერთი მეგობარი ახალგაზრდა სტუდენტი ძალიან ნიჭიერი მოქანდაკე სხვადასხვა ძალიან ბევრი ნიჭიერი მოქანდაკე მაგრამ ეხა დღეს მინდა ერთი იმ კონკრეტული ივერაბესაძე მოქანდაკეა სადარი აგე იბერს ახეთოთ აი ეს არის რომელიც ჩვენ აკადემიაში მოვიგენა გეთი ხერხი როცა პირველად თავის აკადემიაში მასწავლი და როცა მივედი ერთმა გოგონამ ძალიან თარგმა ადამიანმა თარგმა მიჭიერმა სტუდენტმა თხოვა რომ პირველ დღესო შევედი ეგ მითხრა ეხა არ მითხათო რომ თქვენ ცოდა აიცხებთო რომ აი ეს ყველა აღარ 4 წელი რა ქვა რომ და რამე ერთი გაგვაკეთებინათ ისეთი რაცო არასდროს არ გამიკეთებიაო რომ რაღაცა მოგბა აღარ შევილია უკვე ამ ნაწმორდის ხატვა ეს გამეციებს რომ მივედი თელი მომზადებული ვიყავ რომ რაღაცა გადატრიალება უნდა გვექნა ექსპერიმენტები და აი პირველი რაც იყოს და გავაკეთეთ ესეთი ექსპერიმენტი ეს მინდა რომ ძალიან მნიშვნელოვანი რამე ამით დავამთავრო დღევანდელ ჩვენ შეხვედრა ესე იგი უყურეთ მივეცი ესეთი ესე მოვიგონე ესეთი რაღაცა ესეთი რომ აი 30 წამი ნახეთ გრაფაში ზემოთ აწერია აქ აწერია 25 აქ 20 15 10 9 და მიხვდებით ალბათ ეს არის დრო რომელსაც ადამიანმა უნდა დახატოს აი ეს ნატურმორტი თქვათ ნებისმიერ ხო საკმაოდ რთული რამეა ვითომ ნატურმორტია ხო რაღაც დროს ნატურმორტია მაგრამ ნატურმორტიში პრობლემა კი არ არის პრობლემა იმაშია ჩვენ მიდგომებს ახცენ როგორ გავაკეთოთ რაღაცა და ვინ აკეთებს აი როგორ ამ ძალიან სუ პრინციპია ის კი არა რას ვაკეთებ ხო ან ამიტომ დავიწყეთ ესე თუ ნატურმორტი არ გიყვართ მეც არ მიყვარს ეს ნატურმორტი უკვე ვერ ვიტანე თან ახლა ეგრეა იმიტომ რომ თვითონ ნატურმორტი როგორ უნდა გიყვარდეს მაგრამ თუ როგორც სეზანი შენ აიღებ ამოცანას და ატნობურს გახდი ზოლის ველს მაშინ როგორც თუ საღირო იყო ციხეში იმ პატარა ოთახში შეძლებ რომ ისეთი რამე ვარჯიშო რომ გენიოსი გამოხვიდე თუ შესწორად მუშაობ და ამიტომ მინდა თქვა რომ აი ეს 30 წამში ვთხოვე რომ დაეხატათ ნაზიმოვი აი ივერის ნამუშევარს უყურებ ჩვენ გაკეთეთ და ესეთი რამე 30 წამში ნახეთ დავაგვირდით ძალიან ძნელი 30 წამში თქვენ საერთოდ აუცილებლად ყველა თუ სრული გეკნებათ ეს ძალიან კარგი შედეგია რა მშვენიერი ნამუშევარია 30 წამში მე ვთქვი ეგეთი ამოცანა იყო აი თქვენ მატარებლის ბაკანზე ხართ იმაში შიგნით ძიხართ იძრება უკვე მატარებელი და გამოაცხადეს რომ 30 წამში აი ბუბუ გაინთო და გადის მატარებელი და gare დგას ეს ნატურმორტი და უცებ ვიფიქრეთ რომ აი რა ვიმახსოვრო სანამ წავალო მე ფოტოაპარატი არ მაქვს თან და ჩავიხატო აი ეს ამოცანა ნუ ლამაზი და კარგის გაკეთება არ არის ეხლა 25 წამი გო გატარებელი უფრო სწრაფად იძრება აჩქარა იველი ნახეთ ეხლა აჩქარა ხო აქ თითქოს რა აკლია ეხლა ამას 5 წამით ნაკლებია მაგრამ რამე აკლია პირიქით მეტი აქ ჩრდილი დაემატა აქ ქვემოთ ხედა ეს ჩრდილებიც უფრო გამყარდა არა და დრო მოიკლო ეხლა გადავდივართ უკვე უფრო ქვემოთ 20 წამ ეხლა ნახეთ რა ხდება არა მარტო რამე დააკლდა გასაგებია რომ უფრო შეიძლება ისე სწრაფად გაკეთებინა დაემატა უკანა ფონის რამოდენიმე ხაზი ქვემოთ ფონი და კიდე თითით მოასწრო ცოტათი ტონების მიცემა ამ 20 წამიანზე კი დრო მოიკლო და შედეგია სულეთ ცნაურად წინ და ასე შემდეგ უყურეთ ეხლა რა ხდება აი აქ ქვემოთ 15 წამს მე უყურეთ მე 10 წამს 9 წამში არაფერი არ აკლდება რა რომ დავფიქრდეთ კი სხვაობა არის 30-სა და 9-ს შორის დიდი ვითომ მაგრამ მე რომ გითხოთ ეს 9 წამიანი უფრო მყარია უფრო თავდაჯერებულია ხო მე რომ გითხოთ კი არა ნამდვილად ეგრე ფანქარი გამყარდა ხელში და დროის ნაკლებობასთან ერთად თავდაჯერება იმატებს თითქოს აკაც ნახეთ უკვე 7 წამში როგორ უნდა მოასწრო სამი ფიგურის დახატვა მაგრამ ჯერ კიდევ არჩევთ და 5 წამში ნახეთ რა ზღებულობთ საოცარ რაღაცა ზღებულობთ შედეგს ეხლა თუ გახსოვთ აი პიკასო შეგვიძლია გავიხსენოთ ხო აი როგორ ჩდება პიკასო მაგის თქმით როგორ აი ხელოვნების გამითარების ისტორია ეპოქებთან წრილში ერთ გონია ძალიან კარგი მაგალითი მეტომ მოუყვანე ხო რომ ოდესღაც აი რენესანსის დროს ძველ ანტიკურ პერიოდში ხალხს რო ქონდა ძალიან ბევრი არის მაშკარ ბუდრო იყვნენ და აი მოსაწყენი იყო ცხოვრება მაგრამ გამოვიდოდა ცხენი ალბათ გააჩერებდა გადმოვიდოდა და იყო საუკუნეები უყურებდნენ ერთმანეთს ალბათ მინდორში
და როცა სოციალ ქალაქები ასეთა შუა საუკუნეებში და მოვედი თანამედროვე ეპოქამდე მაგრამ ერთი ინოვარი საყურებელი რაღაც საინტერესო ფილმი გამოვიდა პრემიერა და ამ დროს მე ხავ ხატა არ მინდა ამ ხატა აჩქარდა დრო მოიკლო დრო და ნახეთ როგორ ხდება ეს არის კლასიკური ხანა მერე მოდის ხანა ეპოქები იწება ხო ადამიანი მიდის რენესანსამდე მოდის თქვათ იხვეწება ეს ტექნიკური ჩრდილები და აგებულებები კომპოზიცია და ასე შემდეგ მერე მოდის უკვე ბაროკო ხო შუა საუკუნეებში რაღაცა ექსპერიმენტები ბაროკო მერე უკვე აი როკოკო რატო იცით აი ჩახუჭუჭებულია უკვე იმიტომ რომ ეს გააკეთე მომეზდა უკვე ეს ანუ უკვე ახუჭუჭებს რაღაცა ეს უბატებს ისე ზიგონებს რა ჩახუჭუჭებს მერე მოდის უკვე როკოკოზე უკვე მომეზრებულ ხალხს გამოდის ნელ-ნელა იწყება ეს იმპრესიონიზმი და შთაბეჭდილებების უკვე ნელ-ნელა ექსპრესიონიზმისკენ მიდის და იწყება უკვე რა იწყება კუბიზმი კუბიზმი რა არის ფორმები რომელიც დატეხილია ხო გეომეტრიული ფორმები ნახოთ ბრაკი პიკასოს პირველ პერიოდში ხო დატეხები ნახავთ ახლა მაგ და პირდაპირ პიკასოს მინიმალიზმს გვახსენებს მინიმალიზმი როგორც ესეთი მიმდინარეობა რომ პიკასოს შეგვიძლია დაუკავშიროთ ნახეთ აქ მეოთხე წამში სამ წამში ორ წამში ორ წამში და ერთ წამში ოღონდ ეს ერთ ნახევარი წამია და ნახეთ კიდე ერთ წამში გაკეთებული ორი ნამუშევარი ერთი და ორი რა საინტერესო რამე არა აი ესეთი იყო და ესე დრამეთ გადაიცა. იმიტომ კი არ გადაიცა, მაგრამ მოიგონა. იმიტომ დრო არ ქონდა უბრალოდ. და ეხლა შევხედოთ უბრალოდ აი წასვლის წინ, წასვლის კი არა და დაშლის წინ პიკასოს ნამუშევრებს და გავიგოთ რომ ამობენ ხოლმე ეხლა ხშირად ამბობს ხალხი განსაკუთრებით ხან შესულ უბრალოდ ძველი თაობის ხალხი. აი რატო აქ ორი ცხვირი ამ კაცსა ყური ორი თვალი ერთ ხანს. აი ვერ გავიგე მე არ მესმის ეგეთ ხელოვნებას. ძალიან გასაგებია რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ძალიან მართლა ძნელი გასაგებია ხო? მაგრამ გასაგები ერთია და მეორეა რომ შინაგანად თანამედროვე ადამიანს ეს ესთეტიკა აი აკმაყოფილებს ძალიან უხარი. მაგრამ ჩემთვის მაგალითად ეს არის ძალიან პიკასო ძალიან ნება. მაგრამ აი ნახეთ რა საკეთებს პიკასო. იგივე სარაკეთებს განაეს მერე ვნახე ხო და ზარიო. ნახეთ ხარს აკეთებს და აღონდ ეს დროზე არ არის მისთვის სხვა რამე არის ამარტივებს ფორმას და თავარ ფორმას თოვებს. რა არის ის სახასიათო რაზე შეიძლება ავაგოთ მერე ხარი. და იუმორში მიდის თანამედროვე, მაგრამ ამ იუმორით მიდის თანამედროვე ეპოქამდე. და ჩვენ მემეებამდე, ჩვენს სმაილიკებამდე დავიდა ხელოვნება, ხო? იმიტომ რომ დროის სიმცირის გამო და ხედავთ როგორ გაჩნდა პიკასო, როგორ გაჩნდა მინიმალიზმი, ეს არის დროის შედეგი. და იმიტომაც არის პიკასო დიდი, რომ მან იპოვა დროის ამოცანები სწორად და დრომაც გაუგო მას და მიიღო და აღიარა ის თავის ხატვრად, ხო? აი, ტაქსა მაგალითად სულ არის ორი შტრიხი, მაგრამ გენიალური ნამუშევარი. ხო გაგონებთ ივერის ნახატებს? აი ტრედი, მაგალითად. შვიდობის ტრედი, საოცარი ნამუშევარი. ესეც ესე ნახატები. 1, 2 და შევა დამთავრებული. ამის თქმა მინდოდა უბრალოდ, რომ ესე იგი დროსთან ერთად და ამ ყველაფერთან ერთად ჩვენ ახალ ამოცანების წინაშე დგებით და ამ ყველაფრის დათვალიერება დღეს არ გამოგვივიდა. ეხლა ჯობია ალბათ რომ სინთეზის კაი საქონელი დავამთავრო ეს ისე ვარ და გავზე მეტად და რა ვიცი თუ რამე კითხვა არის შემოვნებით თუ არა და როგორც დიდი მადლობა ორგანიზატორებს ასევე მე ამის დღეს ცოტა მართლა ქაოტურად მიმდინარეობდა ალბათ დამეთანხმები მესმის მაგრამ იმედია მაპატიებ რომ ხო გითხარით თანამედროვე დროს როცა გვაქვს ესეთი დრო და ამდენი სალაპარაკო უნდა გადავახდეთ ხოლმე ხშირად რაღაცებს და კარგი, თუ არ არის კითხვა? დიდი მადლობა ყველას. გვაჩქარდა და სწრაფადაც უნდა ვილაპარაკოთ. კი. ძალიან დიდი მადლობა. მართლა ძალიან საინტერესო ლექცია იყო. მართლა რთული არის ზოგადად ამ ხელ ინფორმაციის 1 საათში გადმოცემა. თქვენ მართლა საუკეთესო შეძლეთ ასე თავმოყრა ამ ცირე დროში. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ. ხო, ახლა აგერ საინტერესო შეხვედრას აკეთებთ. მადლობა დიდი. ბატონო ანტონ ზაინტერესო იყო. ზოგადად ჩვენ გეგმოთ ხოლმე ლექციათა ციკლებს სხვადასხვა თემებზე. ეხლა გვაქვს ფსიქოლოგიის მიმართულებით და გვინდა დავგეგმოთ ასევე ხელოვნების ისტორიის საჯარო ლექციათა ციკლი. ანუ მსგავსი ლექციათა ციკლებით მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ადამიანებს და ზოგადად ახალთაობას დავეხმაროთ, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოების გაფართოვებაში, საკუთარი თავის პოვნაში, ან ბოლდ მათთვის საინტერესო თემატიკის ირგვლივ მუშაობაში, ნუ მოკლედ ყველა მიმართულებით ლექციები არასოდეს არ არის ზედმეტი. ამიტომ იმედი მაქვს რომ ამ მიმართულებითაც გიხილავთ ბატონო ანტონ.
ფსიქოლოგიის მიმართულებით არ ქონდეთ. არა. ხელოვნების ისტორიის მიმართულებით, დიახ. ფსიქოლოგთან შეხება. დიახ. მადლობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, რომ რაღაც სამინტერესისთვის და საერთოდ ძალიან გამიხარდა, იცით რა, ჩვენ დროს მართლა ეკატერინე ამას არ გადამწყვეტი მნიშვნელობა ხა ამ აქტიურობას, აი რა სტუდენტების, ამ ავანგარდების, იმიტომ რომ ხო ხედავთ, თავისთავად არაფერი არ გამოდის ჩვენი შინაგანი ცხოვრება, ჩვენი მომავალი ქვეყნის არის დაკავშირებული ამ სააზროვნო სივრცეზე და ამ ურთიერთობაზე და დიდი მადლობა ამისთვის შესაძლებლობისთვის, რომ სტუდენტებთან, ხალხთან, ფეისბუქის მოყვარულებთან გამოვედით და თქვენს გაგიცანით. ყველას დიდი წარმატებებს ვუსურვთ, დიდი მადლობა. მადლობა, საინტერესო მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა ნახონდეს.